მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ხუთშაბათია, საღამოს 8:30 და ტრადიციულად საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერშია გადაცემა პასუხობს მოძღვარი. მე მისი წამყვანი ლურჯი მონასტრის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მღვდელი გურამ გალობლიშვილი გახლავართ. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნომერზე 2301515 და ასევე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების Facebook გვერდზე მოგწეროთ თქვენთვის სასურველი და საინტერესო კითხვები, რომელზეც ჩვენი სტუმარი გიპასუხებთ და რომელიც გახლავთ დიდი ღომში მდებარე წმინდა 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკა სუპატაშვილი. მოგესალმებით მამა ლუკა, მოგესალმებით სიცოცხლეთ. მაყურებელი არის პირდაპირ და მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ ისაუბრეთ. დიახ, გისმენთ ეთერში ხართ. დასვით კითხვა ჩემო კარგო, პირდაპირ ეთერში ხართ. თქვენი ხმა მეორდება. არის მის სამწუხაროდ, მე არ მესმის. არის მის. კარგით. მაშინ დავსვათ კითხვები, ესეთი კითხვა არის ჩემი და ვინც მონათლა ბავშვობაში გვიან გავიგეთ რომ თვითონ არ ყოფილა მონათლულიო ეს ნათლია ანუ და მაინტერესებს თუ არა ითვლება მონათლულად ჩემი დაო. და რა თქმა უნდა მონათლულია, იმიტომ რომ ნათელი გადადის ღვთისმსახურისგან, ანუ მღვდლისგან. დიახ. რაც შეეხება ნათლიას, რასაც ვისაც ჩვენ ნათლიას ვეძახით, ეს არის მიმრქმელი, რომელმაც უნდა ხელი შეუწყოს მის ქრისტიანულ წინსვლასა და ზრდას. ასე რომ მთავარი არის თვითონ მოძღვარი, ვინც ნათელი გადასცა და არა ის ვინც ახლა ისე გამოვიდა რომ მისი ნათლია შეიძლება ჩაითვალოს მარტო ის მოძღვარი, რომელმაც ის მონათლა. კეთილი. ესეთი შეკითხვა წლების წინ დედაჩემი და დეიდაჩემი უღირსად ეზიარნენ, არც აღსარება უთქვამთ და არც იცოდნენ მისი არსიო. ამას დღემდე განიცდის დედა და ეთვლება თუ არაო ეს ყოველივე ცოდვაში და რისი გაკეთება საჭირო ამის გამოსწორებისთვის. არა, ასეთი შემთხვევები ყოფილა, მაგრამ იგრძნობა რომ ეს ღვთისწყალობაა, ეს შემთხვევით ვერ ეზიარებოდა და რახან ეზიარა ეს ღვთის საჩუქრად მიიღოს და შემდგომში კიდე დაიმსახუროს თავისი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერს ღმერთი დამსახურების მიხედვით რო გვაძლევდეს, ბევრი რამეს არ ვიმსახურებთ, მაგრამ ნუ რაღაცას მოგვაგებს ღმერთი, ანუ სანაცვლოდ მოგცემს, რაც ჩვენ გავაკეთეთ იმის სანაცვლოდ და უფრო მეც კი გვანიჭებს, ანუ გჩუქნის. ასე რომ ღმერთი მოწყალია. ეხლა კი იმუშაკოს, ნუღარ დარდობს იმას, პირიქით ჩათვალოს, რომ ის ძალიან კარგი ის იყო ისტორია მისთან. კეთილი მაყურებელია. გისმენთ დასვით კითხვა ეთერში ხართ. დიახ, გისმენთ. ჩემი ახლა? დიახ, გესმის. ზაზე ორი ახალგაზრდა შემდგა და მეკითხებიან ქრისტემ თქვაო რომ ამ ქვეყნათო მამაო არავის არ დაუძახო. მე ვთქვამს და თქვენო რატო ეძახითო მამაოს მკვლეთსო. მე ვთქვამ მე რატო მეკითხები თვითონ მკვლეთს აკითხენეთ კი მე ნათლი არ ავარნეთი და აი პასუხი რა უნდა გავცი არ ვიცი. მე თანხმებიოდა მე ვთქვამ კი გეთანხმები 23 თავში წერია მათეს დახარებისა კი გეთანხმები მაგრამ მე რატომ მეკითხები არ ვიცი მეთქი. ეს კითხე და პასუხი რა უნდა გავცი არ ვიცი. ეს კითხვა ბევრჯერ დასმოლა ჩვენ გადაცემაში, ძალიან ბევრჯერ გვაქვს ნაპასუხები, მაგრამ რა ვიცი, აი მამა ლუკა კიდევ ერთხელ. ზოგადად ნამდვილად ესია და ესე იგი მამაო და მოძღვარო არავის არ მიმართოთო, იმიტომ რომ ერთიაო თქვენი მამაო და ერთიაო თქვენი მოძღვარიო და მართლაც ესია ქრისტიანთათვის მოძღვრად ითვლება იესო ქრისტე, მამად კი ზეციური მამა ის, იმიტომ რომ ის ერთია. მაგრამ რაც შეეხება სასულიერო პირს, როდესაც მას მიმართავთ, ეს არის პატივის მიგება მისთვის, იმიტომ რომ ღმერთის ადგილმონაცვლია, ანუ აი ღმერთის ნაცვალი, აი გრიგოლ ხანძთელი როგორ ამბობს,
მას ეშინოდა უბრალოდ მას ესე იგი თავის სასულიერო პირად კურთხევას ერიდებოდა ძალიან და ესეთ რამეს ამბობდა რომ ესო ქრისტეს ნაცვალობა არისო და მე როგორ უნდა გავწიო ამ ქვეყანაზეო და რა თქმა უნდა ეს მოძღვართათვის ძალიან მძიმე ტვირთია. წმინდა იოანე ოქროპირი ამიტომ ამბობს რომ სამწუხარო და მოძღვართაგან უმრავლესობა ვერ ცხონდებაო. ალბათ იმიტომ რომ აი ეს პატივი იმდენად არ აქვს შეიძლება გასიგრძე განებული, მაგრამ მამათ რა იმიტომ მიმართავთ რომ ის ჩვენ წინ გვიძღვის სულიერი ცხოვრებისაკენ და ამ შემთხვევაში ჩვენ სულიერად ახალდაბადებულნი ვერ ხედავთ ფიზიკურად ღმერთს, მაგრამ ხედავთ სასულიერო პირს, რომელიც ამ შემთხვევაში ღმერთის ადგილმონაცვლია. პირველი მღვდელმთავარი იყო იესო ქრისტე, შემდგომ მოციქულები, მღვდელმთავრები, მღვდელმთავრების კურთხევით ჩვენ მღვდლები და დიაკვნები. ასე რომ ეს არის იგივე ღმერთის მიმართ პატივის მიგება და არა პიროვნების მიმართ პატივის მიგება. კეთილი, გავაგრძელოთ ჩვენი კითხვები. ესეთი კითხვა არის, რა შეგიძლიათ გითხრათ მეორედ მოსვლის ნიშანზე სოფელ აჩხოტშიო და პატრიარქის სიზმარზეო? ხო, ეს მე არაფერი არ შემიძლია მის მიმართ ვთქვა, მაგრამ ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ველოდებით სწორედ მეორედ მოსვლას, თორე ესე ბოროტებისა და სიკეთის ჭიდილი არაფერი ისეთი ბედნიერება არ არის, რომ სულ მუდმივად ამაში იცხოვრო. ამიტომ ჩვენ და ყველა წმინდანს საუკუნეების მანძილზე და ჩვენც ახლანდელ ქრისტიანებს აი როგორც იტყვენ ერთი სული გვაქვს, როდის იქნება ეს მეორედ მოსვლა, იმიტომ რომ ამ დროს ხდება ის, რომ ბოროტება ჩერდება და სიკეთე და ბოროტება გაიყოფა ერთმანეთისაგან. და ეს არის ყველაზე ბედნიერი დღე კეთილშობილ ადამიანთათვის. თუ რამეს უნდა მოველოდეთ ჩვენ. რა თქმა უნდა. ზაური გვწერს, როგორ გავიგო მაგალითად ჩემი მშობლების სულები სად იმყოფებიანო? ანუ ჯოჯოხეთში თუ სამოთხეშიო? ზოგადად ესე არის, რომ ესე იგი ადამიანი როდესაც ცხოვრობს ამ ქვეყანაზე, ის უნდა იცავდეს მცნებებს. თუ ადამიანის ცხოვრება ეტევა მცნებებში, ეს გზა მიდის სამოთხისკენ. ანუ ღმერთისაკენ, ანუ ტაძრისაკენ. მაგრამ თუ ადამიანი ცდება აი ამ ესე იგი მცნებათა დაცვას და არის მომაკვდინებელ ცოდვებში, მომაკვდინებელი ცოდვა თვითონ ღმერთის უარყოფის ტოლფასია. აი მაგალითად თუ ადამიანი არის მაზიარებელი და ის ჩაიდენს მომაკვდინებელ ცოდვას, თქო მოიპარავს, იმბრუშებს, იკურდებს და ასე ითაღლითებს და ასე შემდგომ, მას უჩერდება ზიარება, იმიტომ რომ მან უარყო ღმერთი და ღმერთის უარმყოფელად ითვლება ის. ამიტომ აი ადამიანის ცხოვრების მიხედვით თქვენი საქმეებით იქნებით გამართლებული, თქვენი საქმეებით იქნებით მსჯავრდადებული. თქვენი სიტყვით იქნებით გამართლებული და თქვენი სიტყვით იქნებით მსჯავრდადებული. არავინ არაფერს შარს არ მოდებს ადამიანს, ასე ვთქვათ. მაგრამ თვითონ ადამიანი, როდესაც ცხოვრობ 20 წელი, 30 წელი, 100 წელი თუ 120 წელი, სწორედ ეს დრო მაქვს იმისათვის, რომ ეს განსაზღვროს, საით მიდის ჩემი ცხოვრება. ზოგადად ადამიანთა ცხოვრება ისაზღვრება მათი მიზნების მიხედვით. აი რა მიზნებიც აქვს ადამიანებს, ისეთია მათი ცხოვრებაც. ამიტომ შეიძლება იმსჯელო აი ადამიანის მიზნის მიხედვით, აი მისი ცხოვრება საით მიდის. იმიტომ რომ აი სადაც არის მიზანი, იქ მიდის ადამიანი, მისი ცხოვრება იქ მიდის, მისი გონება, გული, ყველაფერი იქ არის მისი. ამიტომ ამის მიხედვით ეხლა პავლე მოციქული ერთსაც ამბობს, ეხლა ჩვენ ათეისტური პერიოდი გავიარეთ და ეს ძალიან რთული პერიოდი იყო. ეკლესიები ფაქტიურად დაკეტილი იყო, დანგრეული იყო, სასულიერო პირები არ არსებობდნენ. ათეისტური პერიოდი იყო ერთი სიტყვით. პავლე მოციქული ერთგან ამბობს, რომ ვისაც სჯული მიეცა, ის სჯულის მიხედვით განიკითხება. მაგალითად, მე ვიცი სჯული, რამდენადაც შემიძლია და მე მომეკითხება, რამდენად ვიცავ იმ სჯულს. მაგრამ თუ ვინმეს არ აქვს ეს სჯული მიცემული, მაშინ ისო ბუნებითი სამართლით განიკითხება. ანუ სინდის
analysis მიხედვით, რამდენად სინდისიანი და პატიოსანი იყო ადამიანი, ან რამდენად უსინდისო თავის პირად ცხოვრებაში. ასე რომ ამის მიხედვით, თუ ადამიანს აქვს უსინდისოს სახელი, ეს წარწმედაა, მაგრამ თუ პატიოსანია და პატიოსნება შეძლო, ის რა თქმა უნდა ცხონებულია. აი პატიოსანი ადამიანი მაშინაც დღესაც ითვლება ღმერთის მეგობრად. იმიტომ რომ ის ინარჩუნებს სიწმინდეს თავისი ამქვეყნიური ცხოვრების მანძილზე. და ეს ადვილი არ არის. კეთილი. როგორც ვიცი, 19 სექტემბერს მთავარანგელოზი მიქაელი ჩადის ჯოჯოხეთში და იქიდან ამოხავს მართალთა სულები. ესო სინამდვილეა თუ ხალხური გადმოცემაა? ეს არის აპოკრიფი. ეს არის აპოკრიფი, რომელიც ესე იგი ნიშნავს დაფარულ ცოდნას, ანუ ისეთ ცოდნას, რომელიც სულისთვის სარგო არ არის. და რა თქმა უნდა, ეს არის რაღაცა აი როგორ ვთქვათ, აი მითივით და ლეგენდასავით და ასეთ შემდგომ. და ასეთი რამ ბევრი ყოფილა საუკუნეების მანძილზე. მაგრამ ესე იგი 19 სექტემბერთან რატომღაც გააერთიანეს, იმიტომ რომ 19 სექტემბერს ქრისტიანები მთავარანგელოზმა მიქაელმა დაიცვა, ესე იგი მათზე მოშვებული დიდი ნიაღვრისგან. და ესე იგი ამ სასწაულს, ესე იგი ამ სასწაულთან ერთად თითქოს ამასაც აღნიშნავენ, რომ მას წელიწადში ერთხელ მე წამიკითხე ეს ფრთას ჩაყოფსო ჯოჯოხეთშიო და ვინც მოეჭიდებაო ამოყავსო და ну ეხლა ეს ცოტა ისეთი ზღაპრულია. ну გარდა ამისა უნდა ითქვას რომ მთავარანგელოზი არაფრით არ დგას ქრისტესზე ზევით. ვინც ჯოჯოხეთისგან გამოიხსნა კაცობრიობა ეს იყო იესო ქრისტე. და რა თქმა უნდა ეს აპოკრიფია და რა თქმა უნდა ეს მითია თუ ზღაპარია თუ როგორ თქვათ აი ესე დაახლოებით. კეთილი. მაიკო გწერს ძალიან დავიბენი 48 წლის ასაკში. ბავშვობიდან ვიცოდი რომ ვიყავი მონათლული, თითქოს ოქროს ჯვარიც მახსოვს. ნათლია დედას ბავშვობის მეგობარი იყო. მე არ ვიცნობდი. 30 წლისას ბიძა გარდამეცვალა და იქ ვნახე პირველად და ვერცხლის სეპი მაჩუქა. იქ არც გვისაუბრე. მალე თვითონაც გარდაიცვალა. და დიდი სანთლით მივედი როგორც ნათლული. ეხლა ხანს დედას ვკითხე, სად მომნათლეთ მეთქი და საერთოდ არ მახსოვს შენი ნათლობაო. დედას მახსოვრობის პრობლემა არ აქვს. ჩემი დის ნათლობა ახსოვს, რა ვქნა, ძალიან გთხოვთ მირჩიეთ რამე. უბრალოდ სახელი ერქვა ნათლიის თუ ნამდვილად ეკლესიაში მომნათლეს, არ ვიცი, არავის ახსოვს, ძალიან დავიბენიო. ძველად ესე იყო აი რაღაცა პერიოდის მანძილზე, როდესაც იმდენი ეკლესიები არ იყო და სასულიერო პირების შესაბამისად, რომ ნათლობას ეძახდნენ, რომ დიდ სუფრას გააკეთებდნენ და ეუბნებოდა აი შვილო ეს არის შენი ნათლია და შენ ხარ მისი ნათლული და ну რაღაცა ესეთი, არანაირი ნათლის ღება, არანაირი მირონცხება. ну, როდესაც გაურკვევლობაა ზოგადად ამ თემაში, ნებისმიერ სასულიერო პირთან რომ მივიდეს, ის დააკვალიანებს მას. ამ შემთხვევაში ესეთი რამე ხდება, რომ ტარდება სრულყოფილი ნათლობა გარკვეული ფორმულით, რომელიც თვითონ სასულიერო პირმა იცის. და თუ თქვათ ეს ადამიანი მონათლულია, ეს ნათლისღება მას მეორე ნათლისღებად, ანუ ღვთისგმობად არ ეთვლება და ის ესე იგი ნათელღებული იქნება და თუ მონათლული არ არის, მაშინ რა თქმა უნდა ნათელღებული იქნება. ანუ ეს ამ შემთხვევაში აზღვევს ეკლესია ასეთ ადამიანს. ნინო გწერს მითხრეს ღვთისგან მხოლოდ მამაო ჩვენო გვაქვს ლოცვადო. დანარჩენი ლოცვები ადამიანების მოგონილიაო, მაგრამ მინდა სწორად გავცე ამ ადამიანს პასუხი ამ თემაზე. გიხაროდენის ლოცვა რომ გაქვს, ეს ხომ ადამიანის არ არის. რა ვუპასუხო? ну ლოცვები ზოგადად ღვთისგან ეძლეოდეთ. ну ქრისტეს თხოვეს მაშინ მოციქულებმა რომ გვასწავლეო შენო როგორც იოანე ასწავლისო თავის მოწაფეებსო და ქრისტემაც მაშინ თქვა მამაო ჩვენო. ქრისტე თვითონ გადიოდა და თვითონ ლოცულობდა. ზოგადად ყველაზე ძლიერი ლოცვათა შორის ეს არის ფსალმუნი. ქრისტესაც ხშირად მოუყვანია ფსალმუნის სიტყვები, წინასწარმეტყველთა სიტყვები. ანუ ბიბლია, ძველი აღთქმა, სადაც არის წინასწარმეტყველები, წინასწარმეტყველთა ლოცვები, ფსალმუნები, ზოგადად ეს არის კანონიკური. ესე იგი, რასაც ეკლესია ადებს გრიფს, რომ ეს არის კანონიკური,
ეს არის ესე იგი ღვთიური ღვთის მადლით ესე იგი და რომელიც ესე იგი ღვთისგან გადმოეცა წინასწარმეტყველს, მოციქულს, წმინდა მამას, რომელმაც აი გარკვეული ლოცვა თქვა და ლოცვა ეს არის ძალიან ძლიერი აზრი, ძალიან ძლიერი მიმართვა ღმერთისადმი, რომელიც ესე იგი სასარგებლოა ადამიანის სულისთვის, სამკურნალოა ადამიანის სულისთვის. იგივე აზრი რო შენს გულში და გონებაში გაივლის, ეს ძალიან დიდი მადლის მომტანია და ადამიანი თვითონ გრძნობს, მაგალითად მე პირველად რო ფსალმუნები წავიკითხე, მე ვიგრძენი სწორედ ის დიდი მადლი, როდესაც გონება ვერაფერს ვერ მიხვდა, მაგრამ გულს გაუხარდა და რაღაცა სინათლე შემოვიდა ჩემში. მაგრამ მე ესე იგი დავრჩი რაღაცნაირად პასუხგაუცემელი რომ ეს როგორ მე ვერ მივხვდი, ვერ წარვიკითხე, იმიტომ რომ ძველი რედაქციაა ქართული და თვითონ სიტყვებს ვერ მივხვდი, მაგრამ დიდი სიხარული შემოვიდა ჩემში და მე მაშინ ვიგრძენი რა არის ლოცვის ძალა. ამიტომ ნებისმიერი ლოცვა, რომელსაც ეკლესია ინახავს, ეს არის ღვთიური მადლის მატარებელი. თუ ღვთიური მადლის მატარებელი არ არის, ჩვენი ეკლესია ასეთ ლოცვას არ აჩერებს და მას საყოველთაოს არ გახდის. საერთოდ ყველანაირი ლოცვაც ღმერთისგან მოდის, ყველანაირი ადამიანის წარმომავლობაც ღვთიურია, თუ ის რა თქმა უნდა არ გადაუხვევს ცოდვებისკენ. წმინდად მცხოვრები ადამიანი ეს არის ადამიანი, რომელმაც აღადგინა ღვთაებრივი ესე იგი პირველ სახე თავისში. ესე იგი ვინ ვარ მე წარმოშობით? აი ადამიანმა კითხვის პატრონმა დასვას კითხვა, ვინ ვარ მე წარმოშობით? შენ ხომ ღვთის ქმნილება ხარ და ვინც შენ სულის თაგბერა, შენი მისი ნაწილი ხარ და შენ თუ მისი ნაწილი ხარ, ნიშნავს რომ შენც ღმერთი ხარ და ეს და ქრისტემ ეს მოიტანა. არიცითო რომ თქვენო შვილნი მაღლისა ხართო თქვენ ყოველიო. ფსალმუნის სიტყვებში დადგა ღმერთი ღმერთთა შორის, ესე იგი დადგა იესო ქრისტე ადამიანთა შორის და ქადაგებდა და ესე იგი დადგა ღმერთი ღმერთთა შორის, ადამიანი ღმერთად იწოდება, იმიტომ რომ ღვთის ქმნილებაა ის, არა პირუტყვი, არა მცენარე, არა პლანეტა, არამედ თავის ხატად და მსგავსად არის შექმნილი ადამიანი. ამიტომ განწმენდილი ადამიანი, შინაგანად მღვიძარების, შინაგანის სიწმინდის მქონე ადამიანი, ეს არ არის ჩვეულებრივი ადამიანი, ჩვენ რომ მიგვაჩნია. ეს არის აი მაგალითად ისააკ ასორი ამბობს, რომ ეს არის მსგავსი ქერუბინისა, რომელიც გულიც და გონებაც მუდმივად ხედავს ღმერთს და ღმერთთან არის პირდაპირ კავშირში, არა თქვათ რაღაცა სიმბოლურ კავშირში, პირდაპირ კავშირში და მისგან თქმული ლოცვაც კი არის ძალიან დიდი მადლის მატარებელი. ამიტომ წმინდა მამები მაგალითად სოფლიო კრებებზე ყოველთვის ამას აკვირდებოდნენ, რამდენად იყო ესა ამა თუ იმ ადამიანის ლოცვა, შემოქმედება მადლის მატარებელი. თუ მადლის მატარებელი არ იყო, მას არ ღებულობდნენ. თუ მადლის მატარებელი იყო, ღებულობდნენ. აი პირველ მსოფლიო კრებაზე ესეთი ფორმულა შეიმუშავეს წმინდა მამებმა. ჯერ უჩნდა სულსა წმინდასა და ჩვენცა. ესე იგი სული წმინდას ესე ჩათვალა და ჩვენც ესე ვთვლით. აი ღმერთთან კავშირია ეს ყოველივე და სანამ შენ პირადად შეძლებ განწმენდას, სანამ შენ შეძლებ რომ წმინდანი გახდე და ღმერთი შეგეწიოს რომ წმინდანი გახდე, შენ უნდა ენდო წმინდანებს, შენ უნდა ენდო ეკლესიას. იგულისხმება არა კონკრეტული სასულიერო დასი და ასე შემდგომ, არამედ პირველ რიგში რა თქმა უნდა ქრისტე, რომელიც არის წინამძღოლი ჩვენი ეკლესიისა და რა თქმა უნდა სული წმინდის მადლი, რომელიც თითოეულ ჩვენთაგანზეა და რომელიც ჩვენ უნდა ვეძიოთ. ამიტომ მაგალითად მე თუ რაღაცა სიხარული მექნება და ვიტყვი რომ დიდება უფალს, ეს კანონიკური ლოცვაა. ეს არ არის აუცილებელი რომ ვინმესგან დაწერილი იყო, ის ჩემი გულიდან ამოვიდა და ამიტომ დიდება ღმერთს. ანდა მე თუ რაღაცა მიჭირს და ვამბობ უფალო შემიწყალე, მე იმ აზრს ვდებ მასში რომ
ეს არის წმინდა ლოცვა და ეს ამ ლოცვას შეიძლება ენდოს ადამიანი და მანაც გაიმეოროს. ისე როგორც ვთქვა, დიდება უფალს და უფალო შემიწყალე, ეს ჩვენ წმინდა მამებმა გვასწავლეს. კეთილი მამა, მაყურებელია მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ? დაამულოცეთ მამაო. გაიხარეთ. მერთმა დაგვიწოთ. გაინტერესებს ჩვეულებრივ მარხვის ჩვეულებრივ ოთხშაბათს და პარასკევს მილია თუ არა თევზი. აი თუნდა სხვა შეგვიძლია თუ არა მივიწვათ თევზი. მადლობა. გაიხარეთ, მადლობა კითხვისთვის. კი, რა თქმა უნდა, პატრიარქის კურთხევით ოთხშაბათი პარასკევი, როდესაც ხსნილი არის, მაშინ არის, ესე იგი, თევზით ხსნილი კი არა, ქართველებიო თევზს სამარხო პროდუქტად ესე იგი მიიჩნევდნენ. ამბობს ექვთიმე ათონელი, ჯერ კიდე მე-11 საუკუნეში, მაგრამ მერე სხვა ერის შემხედვარეები მათ შორის ექვთიმე ათონელი სომხებს ასახელებს, რომ სომხებიო მკაცრად მარხულობენო ძალიანო და ჩვენც მსგავსი მათი მარხვა დავიწყეთო, რომ სიმკაცრე მარხვაში შემოვიტანეთო სიმკაცრეო. მკაცრი მარხვა ზოგადად ენიშნებოდა ცოდვაში მყოფ ადამიანს, რომ მას განეწმინდა საკუთარი თავი. მაგრამ პატრიარქმა აი დაუშვა, რომ ოთხშაბათ პარასკევს შესაძლებელია, რომ თევზი მიიღოს ადამიანმა, თუ ხსნილი არის. თუ ხსნილი არის და ოთხშაბათი პარასკევი თუ არის ხსნილში ზოგადად. თუ მარხვაშია ეს ოთხშაბათი პარასკევი, მაშინ ხსნილი არ არის. კი ბატონო. ანუ შობის მარხვაში ზოგადად უმეტესი ნაწილი თევზით ხსნილია, მაგრამ იმ შობის მარხვაში ოთხშაბათი პარასკევი არ არის ხსნილი. კი ბატონო. ორი კვირის უკან ტაძარში შევედი, ძალიან ცუდად გავხდი, ვეღარ ცანთელი ავანთე. სიხარულით მივდივარ ხოლმე წირვაზე და ასე რომ დამემართა, უკან გამოვბრუნდი, მარინა გვწერს ამას. ბოლო დროს ვიღაცები მეუბნებიან, რომ ტაძარში რომ არ მივიდე ის უნდათ, სახლიდან რომ გავდივარ, ხო, მოკლედ ესეთი კითხვაა რა. და რა უნდა ვქნა, როგორ მოვიქცე? ამას ყურადღება არ მიაქციოს, ემოციას ყურადღება არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიაქციოს. ჩვენ ამ ქვეყანაზე ესეა, ხან კარხასიაძე ვართ, ხან ცუთხა, ხან მზიანი ამინდია და ხან თოვლია, ხან ყინვაა და ხან სიცხეა. ანუ ყველაფერი იცვლება, აი ყველაფერი მოძრაობს, როგორც გარეთ, ისე ჩვენს შიგნით. ეს ერთი, ესე იგი, ემოციით არ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები, აი რაც საჭიროა, ახლა სამსახურში ხო ემოციის მიხედვით არ დადის ადამიანი, ან თქვა სკოლაში ბავშვი ხო, აი მე დღეს არ მინდა წასვლა, არ წავახვალ, აი მომინდა წავალ. ესე არ აკეთებს ადამიანი და ასე უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაშიც. სხვა საკითხია, რომ ჩვენ რო გვიხარია, რა თქმა უნდა გვიხარია და გვინდა რომ ყოველთვის გვიხაროდეს, მაგრამ ჩვენში მოქმედი რაღაცა ცოდვები ჩვენს ესე იგი სიხარულს ანელებს ხოლმე ხანდახან. მაგრამ მე მინდა ახლა ყურადღება გავამახვილო ერთ ძალიან მნიშვნელოვანზე. ადამიანი, რომელიც გადაწყვიტავს ეკლესიურ ცხოვრებას და ღმერთის ერთგულებას მთელი თავისი გულით, მთელი თავისი სულით და მთელი თავისი მონდომებით, მას დაეწყება ესეთი ბრძოლები, რომ აი ხანდახან მას ექნება ესეთი ესე იგი ენერგიული დღეები, მაგრამ ხანდახან შეიძლება იყოს ჩამქრალი უენერგიო, შეიძლება რწმენაში ეჭვი შეეპაროს, შეიძლება რაღაცა ეჭვებში იყოს, რას ვაკეთებ, როგორ ვაკეთებ. აი ამ დროს ეს ჩათვალოს, რომ განსაცდელია, ანუ გამოიცდება და ყოველთვის სწორი ნაბიჯები გადადგას ადამიანმა, ყოველთვის სწორი. არ ელოდოს ემოციას, რომ მე ახლა რომ აღფრთოვანებული გავხდე, როდესაც აღფრთოვანებული ვიქნები, აი მაშინ წავალ ეკლესიაში. არავითარ შემთხვევაში ასე არ იქცევა ადამიანი, ვთქვათ, სამსახურის შემთხვევაში ან ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ის მის მოვალეობებს ეხება. ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი მოვალეობაა ღმერთთან ურთიერთობა. თუ ღმერთთან ურთიერთობა შეგვიწყდა, მაშინ ჩვენ სიცოცხლეს ემუქრება აი დიდი საშიშროება. ჩვენი ერთ-ერთი მოვალეობათაგანია, რომ ვისუნთქოთ და თუ ჩვენ ამ სუნთქვას რაღაცა პრობლემაში ექნება, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. მიუხედავად რა ხასიათზე ვართ, იმის მიუხედავად, რომ ჩვენი სიცოცხლე გაგრძელდეს.
ამიტომ ღვთისკენ სვლა ეს იგივე ლოგიკურია, როგორც ვთქვათ, სამსახურში სიარული, რაღაცა მიზნის მიღწევა, რაღაცა წინააღმდეგობის დაძლევა და ასე შემდგომ. იბათ. გავაგრძელოთ ჩვენი კითხვები. დავითი გვწერს, როგორ ვისწავლოთ მოუკლებელი ლოცვა, რომლისკენაც პავლე მოციქული მოგვიწოდებს. მოუკლებელი ლოცვა არ ნიშნავს, რომ ყოველთვის ლოცულობ. მაგალითად, ფსალმონს, მაგალითად, იესოს ლოცვას, მაგალითად, დაუჯდომელს, ან პარაკლისს, ან მუდმივად ყოველდღე ეკლესიაში დადიხარ და წირვა ლოცვებს ესწრები. მუდმივი ლოცვა ამას არ ნიშნავს. მუდმივი ლოცვა ნიშნავს ლოცვით განწყობას. ესე იგი, როდესაც შენ ლოცულობ, როდესაც შენ ლოცვას იწყებ, ამით იცით რა ხდება, რომ შენში უნდა შეჩერდეს ყველანაირი ესე იგი ზედმეტი მოძრაობები გონებისა, გულისა, ცოდვისა, რაღაცა ცუდი მიდრეკილებები, ეს ყველაფერი უნდა შეჩერდეს და ღმერთისთვის უნდა მოვიცალოთ. ესე იგი ჩვენ უნდა გამოვეყოთ ამ ქვეყანას და ღმერთის წინაშე უნდა განმარტოვდეთ. და მე იმდენად უნდა მივეჩვიოთ ჩვენ ღმერთის წინაშე მყოფობას, რომ ჩვენ ეს მდგომარეობა მუდმივი გქონდეს. ესე იგი ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ მშვიდობა გქონდეს ლოცვიდან გამომდინარე, ცოდვებისაგან, მორიდებიდან გამომდინარე, გქონდეს მშვიდობა, გქონდეს სიხარული, გქონდეს სიკეთე და ეს მუდმივი მდგომარეობა უნდა იყოს. მუდმივი, როდესაც სიხარული, მშვიდობა, სიკეთე და ეს საღვთო მუდმივია უკვე ჩემში, ამას ქვია მუდმივი ლოცვა. ანუ მუდმივად ღმერთთან ერთად მყოფობა. და ამ დროს შენში მიმდინარეობს რაღაცა დიდი ღვთისმსახურება. იმიტომ რომ შენ ხედავ, რომ შენ კავშირში ხარ ღმერთთან, შენ კავშირში ხარ სიკეთესთან და შენს გულს უხარია. ანუ ეს არის ძალიან დიდი საიდუმლო. საიდუმლო ამ შემთხვევაში იგულისხმება, რომ ეს არის რაღაცა ისეთი რამ, რომელიც შენ შინაგანად უნდა განიცადო. მაგრამ ვინც უფალი ამბობს, ვინც ეძებსო, ის იპოვისო. იმიტომ რომ ესე იგი მარტო ჩემ თავზე არა ვარ დამოკიდებული, როდესაც რაღაცას ვეძებ, მე რო ვიწყებ, მე ღმერთი მეწევა და ღმერთი მასწავლის თავის თავთან ურთიერთობას, ლოცვას თვითონ ღმერთი მასწავლის. ამიტომ ლოცვას რომ დაიწყებს ადამიანი, ფსალმოში ესე წერია, რომ იხარებს ღმერთის მეძიებელი ადამიანის გული. და ესე იგი, როდესაც შენ ლოცვას იწყებ, სწავლობ, ვითარდები, წარემატები, შენ ნელ-ნელა ისეთი სიხარული შემოდის შენში, რომელიც შენ გაქვს სურვილი, რომ შეუჩერებელი იყოს. ზოგადად ჩვენ როცა გვიხარია, გვინდა რომ ის სიხარული არასდროს არ დამთავრდეს. იმიტომ რომ ეს ყველაზე ბუნებრივი მდგომარეობაა. სიმშვიდეც ესეა, სიხარული, სიკეთე და ნეტარება, ყველაფერი ესეა. ეს იმიტომ რომ ღმერთთან ახლოს ხარ, ეს იმიტომ რომ ცოდვა მოგშორდა. და აი ამას ნიშნავს მარადის ილოცვიდეთ, ესე იგი მუდმივად ღმერთთან იყავით. ამ ქვეყანაზე იცხოვრეთ, მაგრამ არ შეეხოთ, არ დაეყრდნოთ ამ ქვეყანას, ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობს. და აი რაღაცნაირად ადამიანი კი ამ ქვეყანაზე წმინდა გრიგოლ ნოსელი ამბობს, ამ ქვეყანაზე კი გვიდგასო ფეხებიო, მაგრამ შეხედეთო, ერთადერთი ადამიანი არისო, ვისაც ფეხი უდგას ამ ქვეყანაზე, დგას ორ ფეხზე და მისი მთელი სხეული მიდრეკილია ზეცისაკენ. და ჩვენ ესე იგი კი ამ ქვეყანაზე ვართ, მაგრამ ჩვენ ღმერთთან ერთად უნდა ვსუფევდეთ. და ზოგადად სასუფეველი ღვთისა ჩვენშია და ჩვენ ეს უნდა მოვიპოვოთ. ჩვენ ეს საოცრებას, ჩვენ ეს სიხარული უნდა დავამკვიდროთ ჩვენში. აი ეს დიდი სიკეთე უნდა გავხსნათ ჩვენში. ამას შეძლებს ლოცვა. ლოცვის გარეშე შეუძლებელია, რომ ჩვენ ბოროტება მოვიშოროთ, ჭუჭყი მოვიშოროთ და სიხარული დავამკვიდროთ ჩვენში. კეთილი, მაყურებელია ეთერში კვლავ მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ ისაუბრეთ. მოწეთ მამაო საღამომშვიდობი. საღამომშვიდობისა გაიხარეთ. კითხვა მაქვს ასეთი თუ შეიძლება, როდესაც ადამიანს ყავს ოჯახის წევრი ძალიან მძიმე მდგომარეობაში და უფალს ევედრება მის გამოჯამრთელება, მაგრამ შედეგი არ დგება. შესაძლებელია თუ არა, აუცილებელია თუ არა, რომ უფალს ვევედროთ, ხომ არ შევაწუხებთ უფალს, რახან არ ასრულებს ამ ადამიანის გამოჯამრთელებას. როგორ მოვიქცეთ?
მადლობთ, გაიხარეთ, გაგაძლიეროთ ღმერთო. ქრისტიანთა მრწამსი მე-4 საუკუნეში მიღებული და ჩვენ ყოველდღიურ რომ ვამბობთ მრწამს ერთი ღმერთი მამა ყოვლისამყრობელი, ანუ რა გვწამს? აი ეს მრწამსი მთავრდება ესე მოველით აღდგომას მკვდრეთით და ცხოვრებას მომავალ საუკუნეში. ესე იგი ჩვენი მოლოდინი რა არის? კი მწამს ღმერთი, მაგრამ მოლოდინი რა არის? რომ მე მოველი აღდგომას მკვდრეთით და ცხოვრებას მომავალ საუკუნეში. ჯერჯერობით ვექვემდებარების სიკვდილს, ჯერჯერობით ვექვემდებარები აი ამ მდგომარეობას, ვიდრე ქრისტეს მეორედ მოსვლა, იმიტომ არის ესე იგი საოცნებო და სასიხარულო, რომ სიკვდილი გაუქმდება, რომ ცოდვა გაუქმდება, ბოროტება შეჩერდება. ჩვენ ყველანი ვგრძნობთ, რომ დაავადება ეს არაბუნებრივია ჩვენთვის. არ უნდა ვავადდებოდეთ ჩვენ, არ უნდა ვავადდებოდეთ, მაგრამ ცოდვამ და არასწორმა ცხოვრებამ მოიტანა ეს შედეგი ამ დაცემული ცხოვრებისა და გარდაცვალება გვემართება. ანუ სულისა და ხორცის გაყოფა გვემართება, მაგრამ ესე იგი არ შეიძლება რომ ადამიანი, მორწმუნე ადამიანი ჩაეჭიდოს ამ ქვეყანას. ეკლესია, ღმერთი თავისი ცხოვრებითაც ქრისტემ გვაჩვენა, რომ ეს ქვეყანა ამ ქვეყნისგან ბევრს არაფერს ისეც არ უნდა ელოდე. ქრისტემ რეები განიცადა, როგორი ტკივილი განიცადა და როგორი ცხოვრება ჰქონდა მას, ან იოანე ნათლისმცემელს. აი ვთქვათ, იოანე ნათლისმცემელი 2 წლის ესე 6 თვის ასაკში მამა მოუკლეს. 2 წლის ასაკში დედა გარდაეცვალა და 30 წლამდე ის იზრდებოდა უდაბნოში მხეცთა შორის და ანგელოსთაგან, ამბობს მარკოს მახარებელი. მერე დაიწყო ქადაგება და მერე ქადაგების დროს ყველა მას თაყვანს სცემდა. ის იყო ქრისტეს, ესე იგი ქრისტეს მქადაგებელი, მისი ნათლისმცემელი. და მერე მოხდა ესეთი რამე, რომ მეფე დათვრა და მას თავი მოკვეთეს. ნუ ეს ისტორია ყველამ ვიცით. ესე იგი შევხედოთ ახლა რა არის იოანე ნათლისმცემლის ცხოვრება, უბედურება, ღმერთი არისმენდა მისას, როგორ დაუშვა, რომ თვრალ მეფეს ღმერთმა თავისი, ესე იგი წინასწარმეტყველთა შორის ყველაზე უდიდესისათვის თავის მოკვეთა დაუშვა? არა. ეს ქვეყანა რაღაცა სხვა რაღაცა. ჩვენი წინაპარი მე მგონი ყველაზე მაგარ პასუხს სცემს რა არის ეს ქვეყანა და ესეთ რამეს ვამბობთ, რომ ეს ქვეყანა არის გამოცდა. ჩვენ გამოვიცდებით, რამდენიმე წელიწადი ვცხოვრობთ. გამოვიცდებით. როგორც გამოცდაზე გასული ადამიანი, რამდენიმე ხანი არის, იქ მცირე ხანი შედარებით თავისუფალია, რასაც უნდა აკეთებს, როგორც უნდა აკეთებს, მაგრამ გარკვეულ დროს მთავრდება ეს გამოცდა და მერე იწყება მარადიული ცხოვრება. ამ გამოცდის მიხედვით ვიქნები ან ღმერთის წიაღში, ან უღმერთოდ დავრჩები. მაგრამ ამას ყველაფერს ვწყვიტავ ამ ქვეყანაზე. მაგრამ რაც შეეხება აი ამ დიდ სიმძიმეს, რასაც ქვია ოჯახში, როდესაც ავადდება ვინმე, ეს ძალიან ძნელია, მაგრამ ჩვენ ყველანი ლოცვაზე უნდა გადავერთოთ, ჩვენ უნდა შევძლოთ ლოცვა, რომ ამ ადამიანს შეუმსუბუქოთ ამ ქვეყნიური სიმძიმეც და მე მინდა თუ არა გარკვეულ დროს როდესაც ღმერთი მომიხმობს, მე უნდა გავიდე ამ ქვეყნიდან და უნდა გავიდე თან ღირსებით. ამ ქვეყნიდან ადამიანები გადიან მარტო ავადმყოფობით არა. მაგალითად, წმინდა გიორგი 27 წლის იყო, 27-28 წლის. ის 6 თვის მანძილზე აწამეს, ენანებოდა დიოკლეტიანეს, რომ ეს მოეკლა მომავალი იმპერატორი. მილიარდერი ადამიანი, ძალიან ძლიერი პიროვნება, მაგრამ ქრისტესთვის თავი გაწირა. 100,000-მა მოწამემ ხატებს არ დააფურთხეს და ფეხით არ გადაუარეს და ამიტომ თავი გაწირეს. ესე იგი ეს ამ ქვეყანაზე უფრო მნიშვნელოვანი მარადიულია. მაგრამ ახლა ჩვენი ერის ეხლანდელი მდგომარეობა ესეთია, რომ ჩვენთვის ეს ქვეყანა უფრო დიდებულია ვიდრე მარადიული ცხოვრება. ჩვენ არც ვიცით ის მარადიული ცხოვრება რა არის. ამიტომ გვიჭირს თითქოს ამ ქვეყნისათვის, ესე იგი ზურგის შექცევა და თავის ადგილზე დაყენება. არჩილ ჯორჯაძე მე-19 საუკუნეში ამბობდა, რომ ქართველთა ყველაზე დიდი
ყველაზე დიდი ნაკლი დღეს რომელიც გვაქვს არის ის რომ ჩვენ სიკვდილის გვეშინიაო. ამიტომ სიკვდილის არ უნდა გვეშინოდეს. სიკვდილი გარდაცვალება ეს არის ღმერთისაკენ სულა. ამას ვერ შეაჩერებ ყველა ვერანაირ შემთხვევაში ვერ შეაჩერებ. როდესაც ეს მოვა უნდა მოემზადო ღმერთთან შესახვედრად და რაც უფრო ღირსეულად მოემზადები, მით უკეთესი. ამიტომ უნდა შევეწიოთ იმ ადამიანს, რომელიც აი ღმერთმა მოიხმო და უნდა გავიდეს ამ ქვეყნიდან. ღმერთი შეეწიოს მათ, რომ მარტო ფიზიკური თვალით რო შეხედონ ყველაფერს, ძალიან დაიჩაგრებიან, ძალიან დაეთრგუნებიან, ძალიან გატყდებიან შინაგანად. მაგრამ ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ყველანი დროებით ვართ ამ ქვეყანაზე. ვინ რამდენი წელი წინასწარ არ ვიცით, მაგრამ დროებით რო ვართ ეს ნამდვილად. ამიტომ აი მე თვითონ ოჯახში მე პატარა ვიყავი, დედა რო გარდაიცვალა, მე მამა გარდამეცვალა, მეგობარი გარდამეცვალა. მე ვიცი რაც არის ეს ღმერთს თუ არ მიაგენი, ყველაფერი გაგიჭირდება, ვერ გაუძლებ იმ პრობლემებს, რომელიც ესე იგი ვერ გაიგებ, ან ეს ცხოვრება რა არის, ან ეს სიკვდილი რა არის. სიკვდილი არ არის, სიკვდილს ქართველები გარდაცვალებას ვეძახით, მდგომარეობის შეცვლას ვეძახით და ეს ზუსტია. ამიტომ უნდა შევეწიოთ ჩვენს ოჯახის წევრს, რომ ის გარდაიცვალოს, ის ღმერთის წინაშე წარდგეს, მან მდგომარეობა შეიცვალოს ღირსებით. ამიტომ ვაზიაროთ ის, ვილოცოთ მისთვის, ჩვენ თვითონაც ვეზიაროთ, რაღაცა ცხოვრება უნდა შევიმსუბუქოთ. თორე პანიკა იქნება აუცილებლად. კი ბატონო. ირაკლი წერს ესეთ კითხვას. ადამიანის სახელს დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც ვიცი და ბავშვს სწორად როგორ შევურჩიოთ სახელიო. ჩემი აზრით მშობელმა უნდა შეურჩიოს სახელი. არის შემთხვევები, რომ ბებია, ბაბუა, მოძღვარი, ნათესავი, რა ვიცი, ვინც გინდა, არის შემთხვევები, რომ ისინი ურჩევენ და ჩემი აზრით მშობელმა უნდა დაარქვას სახელი და თან ესე იგი არა რაღაცა მოდურობიდან გამომდინარე, არა რაღაცა კომპლექსებიდან გამომდინარე, არამედ რაღაცა გულით უნდა დაარქვას, გულით. იმიტომ რომ ესე იგი მშობლის გული იფარავს მის შვილს და მშობლის გულიდან გამოდის, აი მაგალითად მშობელი, ესე იგი მაგალითად ჩვენ 7 შვილი გვყავს, ხომ? და ესე იგი 7-ვეს ჩვენებურად თავისებურად ვეფერებით. ესე იგი ერთნაირი მოფერების სტილი არ არის ყველას. რაღაც აი ნებისმიერი მათგანის მიმართ რაღაცა გული სხვანაირად განეწყობა ხოლმე. ამას ვერ ხსნი რა არის. მაგრამ ალბათ მათი შინაგანი მდგომარეობაც არის და ჩემი გამოკიდებულება და ასე შემდგომ. მაგრამ მე პირადად ვემხრობი, რომ აუცილებლად მშობელმა დაარქვას და აუცილებლად რაღაცა მისი გულიდან გამომდინარე. აი გულიდან გამომდინარე. ისე კი არა, რომ აი ყველა ამას არქმევს, ახლა ყველა მარიამს არქმევს, ყველა გიორგის და რაღა მარიამი და გიორგი დავარქვა, სხვა რამეს დავარქმევ. ასეთი რამეც ხდება და სამწუხაროდ ის არის ესეთი ბრწყინვალე სახელები, როგორიც არის მარიამი, გიორგი, შეიძლება რაღაცა უკვე შემცირებული იყოს და ასე შემდგომ. მაგრამ ჩვენი გულიდან გამომდინარე უნდა დავარქვათ ჩვენ შვილს. სიყვარულიდან გამომდინარე, ის გიყვარს შენი შვილი და შენ არ ქმევ რაღაცა სახელს, შენი გულიდან გამომდინარე. ეს საიდუმლოა და ეს მე ვერ ხსნი ამას ეს ისეთი რაღაცა, რომ არ ვიცი, ჩვენ შვილებს მაგალითად მე და ჩემი მეუღლე შეთანხმებით ვარქმევდით სახელს, შეთანხმებით. კეთილი ქეთევანი გწერს, გარდაცვლილისთვის შეკვეთილი წირვის აღსრულება ეხლა არ შეიძლებაო, ასე მითხრეს დიდი მარხვის შემდეგო. სწორად უთქვამთ როგორც დიდი მარხვის პერიოდში ხო არა, იმიტომ რომ პირველ შეწირულის ლიტურგიები ტარდება, თუმცა შაბათობით არის მეორე, მესამე, მეოთხე შაბათს არის მიცვალებულთა ხსენება და ამ დროს შეიძლება რა თქმა უნდა იქნეს მოხსენიებული დიდი პანაშვიდი ხდება და პირველ, მეხუთე, მეექვსე შაბათებს შეიძლება რომ მიცვალებულთა ხსენებაც იყოს. კი.
აი დღესაც იყო სხვათა შორის. უბრალოდ ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით ვერ ხერხდება. კვირა კიდე საუფლო დღეა და შაბათს არის უფრო სწორად. აი ახლა შაბათს არის ხორციელი შაბათი და მიცვალებულთა მოსახსენებელი დღეა. ეს ხო, შემდეგი კითხვა არის მარინასი 4 შაბათი პარასკევით თევზით ხსნილია თუ არა, ამაზე უპასუხა უკვე მამაო, მზარე იყო ეთერში, შეგიძლიათ გადაახვით, ხსნილია კეთყვით, როცა მარხვა არ არის მაგ შემთხვევაში. ხო, შემდეგი კითხვა, გულში მაქვს საშინელი წინააღმდეგობა, ლელე გვწერს, ვცდილობ ეკლესიურად ვიცხოვრო და პატარა რამეც კი მაშინვე ცოდვებში მაგდებს ჩემი გული მიწევს წინააღმდეგობას, რომ მას უნდა ეს სულიერი ცხოვრება და მე ხომ ვიცი, რომ ამის გარეშე არაფერი გამოვაო. ცოტა ვერ გავიგე, მაგრამ თქვენ თუ გაიგეთ უპასუხოთ. კი, დაახლოებით მივხვდი, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი რაღაცა პერიოდი უღმერთოდ ცხოვრობთ, მე ხდება ესეთი რაღაცა, რომ ერთი რამე გინდა, მეორე გამოგდის, მესამეს აპირებ, მეოთხე მოდის, შენ და უნებურად და საერთოდ ქაოსს ხედავ და ვერ ხედავ როგორ დაალაგო ეს სიტუაცია. იმიტომ რომ ყველაფერი შენ რო გინდა ესე არ არის. აი წარმოვიდგინოთ ზიხარ მანქანაში და 4-ვე ბორბალი სხვადასხვა მიმართულებით რო უხვევდეს. ნუ ეს კოშმარი იქნება მანქანის მძღოლისთვის. აი დაახლოებით ესეთი რაღაცა ხდება. მაგრამ აი ლოცვა, ზიარება, აღსარება, ეს ისეთი რამეა, როდესაც შემოუშვებ ამ მადლს შენში და ლოცვითი კავშირი გექნება ღმერთთან, ლოცვა არ არის რაღაცა ტექსტის კითხვა, ლოცვა არის ღმერთთან განმარტოება ერთი ერთზე. და წარმოიდგინეთ, როდესაც შენ ღმერთთან ხშირად მარტოვდები, შენ ღმერთზე მსგავსები ნელ-ნელა, რომელშიც, ანუ ღმერთში, არეულობა არ არის. ღმერთი მარტივია, აი ერთ-ერთი ღვთისმეტყველური განმარტება ღმერთისა როგორია, ღმერთი ის არის მარტივი. მე თავიდან ვერ გებულობდი ამას მარტივი, პრიმიტიულს შევადარე, მაგრამ მარტივი იმას ნიშნავს, რომ მასში არ არის რაღაცა, ესე იგი, სირთულე. ჩვენში არის ეს სირთულე. მაგალითად შეიძლება რაღაცა მინდოდეს, რომელიც ვიცი რომ საზიანოა, შეიძლება რაღაცა მივიღო, რომელიც მე ვინანო, აი ნეტა ეს არ გამეკეთებია და ასე. აი ეს არეულობა ღმერთში არ არის და თუ ჩვენ ღმერთთან ერთად ცხოვრებას მივეჩვევით, თუ ჩვენ ქრისტიანები, ქრისტეს ნაირები გავხდებით, რა თქმა უნდა ეს არეულობა დასრულდება ჩვენში და მე ზუსტად ვიგრძენი რას ამბობს ქალბატონი, მე რომ მოვინათლე ზუსტად ესე იყო, რომ აი გონება ტაძარში მიდიოდა, ფეხები ძლივს მიყვებოდა და გულს სხვაგან უნდა წასვლა. გამიგეთ, აი ესეთი დაშლილი ვიყავი, მაგრამ მე მოვიდა დრო, როდესაც აი ფეხებიც მარდათ მიდიოდნენ ღმერთისკენ, გონებაც და გულსაც უხაროდა ღმერთისაკენ სვლა. ამიტომ უნდა მივეჩვიოთ, რაღაცა ცუდს უნდა გადავეჩვიოთ, რაღაცა კარგს უნდა მივეჩვიოთ და ჩვენ თვითონ ნახავთ, რომ გაუნთლიანდებით მთლიანად, ჩვენ შიგნით. კი ბოთ, ნატალია გვწერს, ხატებს მირონი მოსდის თბილისში ერთ-ერთ ოჯახში და თუ შეიძლება რომ წამოვიღოთ და ვიცხოთ. და ზოგადად აი ამ მირონის დენის და სასწაულების შესახებ რომ ეს როგორც წესი არის ჩემთვის საეჭვო არის ეს. ჩემთვის ეს არის საეჭვო. ზოგადად მე მაგალითად მომწონს აღარ მახსოვს რომელი ქვეყნის წესია ეს. მაგალითად თქვა ვინმემ რომ ჩემს სახლში ხატებს მირონის დის. ადგილობრივი ეპისკოპოსი გადააბრძანებს ამ ხატს თავისთან რეზიდენციაში 2 კვირის მანძილზე და 2 კვირის მანძილზე თუ გაგრძელდა ეს ხატის მირონის დენა, მაშინ დაადასტურეს მღვდელმთავარი, რომ სასწაული ხდება. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ესეთი რამე არ ხდება. ამიტომ საერთოდ არ არის აუცილებელი, რომ ესე იგი ნათესავიო მემრუშეო
სასწაულს ეძებს, ამბობს უფალი. ეს ძალიან ესეთი წარენა თქვამია. მემრუშე ნათესავში იგულისხმება ადამიანი, რომელიც საძღმერთიც უყვარს, მაგრამ ეშმაკიც უყვარს და აი უფალო, მე შენ რომ გირწმუნო, აი რაღაცა მოდი მოახდინე სასწაული და მე გავძლიერდები სარწმუნოებაში და უფრო მაგარი მორწმუნე ვიქნები. ვიღაცა მასე შეიძლება იფიქროს. ასეთ ადამიანს არ მიეცემა ეს სასწაული. ასეთი რწმენა არაფერი არ არის. სასწაული არის ის, აი მაგალითად, ეხლა არის ზამთარი. ჩემთვის სასწაული იცით რა არის? ეხლა ხო ზამთარია. აი მაგალითად ჩვენ ტაძარში აი ვენახის ტოტებს რო შეხედავთ, ნუ ჯოხებია რა, ჯოხები. გამხმარი ჯოხები. აი მოვა გაზაფხული და საოცარი რამე მოხდება. იქედან გამოვა ულამაზესი, ესე იგი, ფოთლები. და მერე მტევანი გამოვა. იცით, აი ამ ხელა მტევანი გამოვა ასეთი წვრილი ჯოხისგან. რანაირად ეს? და ზოგი ჯოხისგან გამოდის დიდი მტევანი, ზოგისგან ბურთი გამოდის, ვაშლს რო ვეძახით, ზოგიდან მსხალი. ეგრე შეხედავდა მიწიდან ბურთი ამოდის საზამთრო და ეს საოცრებაა, ეს ჩემთვის სასწაულია და კიდე ამაზე მეტი რაღა უნდა ვეძებოთ. ამიტომ სასწაულია თუნდაც ის, რომ მაგალითად დედამიწა რა სიჩქარით მოძრაობს, იცით კოსმოსში, როგორც მეცნიერები ამბობენ, 100-1000 კილომეტრი/საათის. ესე იგი 100 კილომეტრი/საათი როგორი სიჩქარეა და 100-1000 კილომეტრი/საათის სიჩქარით მოძრაობს დედამიწა. და ასე მოძრაობს ალბათ პლანეტების უმრავლესობა და როგორ გითხრათ, ერთი ავარია ხდება და ერთი შეჯახება, ეს ხო სასწაულია. ესე იგი, საათის მექანიზმზე უფრო დახვეწილი არის კოსმოსი. ჩვენ საათს ვამოწმებთ, ესე იგი, სწორედ რომ კოსმოსით. და ახლა ზედმეტის მოთხოვნა ნამდვილად არ არის საჭირო და უფალი ამიტომ ამბობს, რომ ნათესავი მემრუშეო ეძებსო სასწაულებსო, არ ეძებოთ სასწაულები. მემრუშეობა ნიშნავს იმას, რომ ხან ღმერთი გიყვარს და ხან ეშმაკი გიყვარს და გადაწყვიტე რომელი გიყვარს. შენ როდესაც გადაწყვიტავ, რომ კაი მე მორჩი ეშმაკთან მეგობრობას და ვიწყებ ღმერთთან მეგობრობას, შენ სხვანაირი პიროვნება გახდები. უფალი ამბობს სხვა შემთხვევაში, ან ცივი იყავითო, ან ცივი იყავითო, ან თბილიო, ნელთბილი ნუ იქნებითო. აი რაღაცა უნდა ვიყოთ ისეთი. ესეთი სასწაულები ხდებოდა კაცობრიობის ისტორიაში, მაგრამ ძალიან იშვიათად და ისიც იყო რაღაცის მომასწავებელი კონკრეტულად. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ჩემთვის ძალიან საეჭვოა. თუ ეს საეჭვო არ არის, მაშინ ადამიანმა ვთქვათ, ეს ხატი უნდა გადაბრძანდეს, ვთქვათ, რეზიდენციაში, ვთქვათ, საპატრიარქოში, ან რომელიმე ტაძრის წინამძღვრის ან ტაძარში, ან სახლში და ის იმან უნდა დაამტკიცოს ეს. თორემ ხდება თაღლითობის შემთხვევაც, მაპატიოს ყველამ, მაგრამ ასეთი შემთხვევები ძალიან ბევრი მომხდარა საქართველოშიც და საქართველოს გარეთაც. აყურებელია, მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ, ეთერში ხართ, ისაუბრეთ. საღამოშვიდობის ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს. ერთი ნათლულები არიან თუ არა ერთმანეთის ნაცვლები ამ შემთხვევაში პატრიარქი არ ამყოფს ხედულობაში. და კიდევ ერთი შენიშნის სახით, ამ რამდენიმე წუთის წინ ქონდა თქვენ საუბარი მოსახსენებელი პანაშვიდებზე და მინდა აღნიშნო, რომ ალექსანდრე ნეველის სახელობის ტაძარში ყოველდღე, აბსოლუტურად ყოველდღე 9 საათიანი მსახურების შემდეგ არის მოსახსენებელი პანაშვიდები. უგმესი მადლობა. ხო, ეს მცირე პანაშვიდს იხდიან. ხო, ამ შემთხვევაში გარდაცვალებულთან მიმართებაში ჩვენ ვიგულისხმეთ, რომ შეკვეთილი წირვა ვიგულისხმეთ, ანუ სპეციალური მსახურება, თორე პანაშვიდი ნებისმიერ დღეს გინდა მარხვა იყოს, გინდა შაბათი იყოს, გინდა კვირა იყოს, რა თქმა უნდა ეს შესაძლებელია. რაც შეეხება ნათლულებს, საეკლესიო კანონში არის ეს, რომ ერთი კაცის ნათლულები არ შეიძლება რომ დაქორწინდნენ ერთმანეთზე, ეს კანონი არსებობს. როგორც თქვა, პატრიარქის შემთხვევა აქ არ იგულისხმებაო და ეს ალბათ პატრიარქის დაშვება თუ როგორ არის, ეს პატრიარქს აქვს ეს ალბათ ეს კადრიერება ასეთნაირად. კი ბატონო. ცირაკ წერს აბორტის ცოდვაზე რომ ისაუბროთ, რამდენად შეიძლება ამის ჩამდენი ცხონდეს თუ მონანულიაო. ცხონება ყველას შეუძლია.
ბუნებრივი, აი მარიამ მაგდალინელი რო ავიღოთ, ის მეძავი იყო ბავშვობიდან. მარიამ ეგვიპტელი მეძავი იყო 12 წლიდან. და ისინი წმინდანები გახდნენ კი არა და დიდი წმინდანები გახდნენ. ეხლა როცა მეძავია, ბუნებრივია იგულისხმება, რომ დიდი ალბათობით აბორტებიც არის შესაძლებელი იქ და 1000 გარყვნილება კიდე. მაგრამ როდესაც ღმერთს შეიყვარებ, შეუძლებელი არაფერია. მეწამული ფერის რო იყოსო თქვენი ცოდვებიო, მე განგასპეტაკებთო თქვენო. და ადამიანი უბრალოდ როდესაც ღმერთისკენ მიდის, უკან აღარ უნდა იყურებოდეს, იმიტომ რომ თავისი უღმერთო პერიოდის დროს შეიძლება ძალიან ბევრი სისულელეები ჩაიდინა ნებით თუ უნებურად, გაბრუებულმა თუ ესე იგი საღგონებაზე მყოფმა. მაგრამ ძირითადად ახლა ცოდვას როდესაც ჩადის ადამიანი, შეუძლებელია რომ თქვა რომ საღგონებაზეა. და აი როდესაც გონს მოეგება, როგორც ქართველები ვამბობდით ძველად, დღეს არ ვამბობთ ამ სიტყვას, აი გონს რომ მოეგება, მე რა თქმა უნდა, ღმერთი უნდა მოიძიოს და ის განწმენს ღმერთი მას. აი უძღებიშვილის კვირა არის ახლა და რა ცოდვებიც გინდა ჩაიდინე, როგორც შენ თუ ღმერთისკენ მიტრიალდები, ღმერთს უბრალოდ ჩვენ ვერ წარმოგვიდგენია ისე უყვარ ვართ ღმერთს, მისი ნაწილი ვართ ჩვენ. რანაირიც არ უნდა ვიყოთ, უყვარ ვართ ჩვენ. ოღონდ კი ვეცადოთ, რომ მისკენ სავალ გზაზე დავდგეთ, მისკენ სავალ გზაზე. ყველა ცოდვაზე აღმატებულია მისი სიყვარული. რა თქმა უნდა, შეუძლებელია, რომ სიყვარულს აღემატოს რაღაცა ცოდვა, შეუძლებელია. ისე როგორც მეგობარი, როდესაც რაღაცას მაიმუნობს, ჩვენ სიყვარულით ვეპყრობით მას და ამ შემთხვევაში უცხომ იგივე რო გაგვიკეთოს, შეიძლება ჩვენ უცხოს მოვკითხოთ, მაგრამ აი სიყვარულის კანონი ჩვენ ესე იგი გვაბრმავებსო არა, მაგრამ აი გვიფარავს. კი ბატონო. ნიკა გვწერს ესე იგი ახლობლებთან, ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან ხანგრძლივად არასულიერ თემებზე რომ საუბრობ, დროის დაკარგვად მივიჩნევ და უინტერესოდ მეჩვენება. არის თუ არა ეს უქმად მეტყველებაო? კი, უქმად მეტყველება არის ეს. ყველაზე დიდი სიმდიდრე დრო არის და დროს რაში გამოიყენებ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ რაღაცა მართლაც უნდა იყოს, რომ აი შერჩეული იყოს თემა, იმიტომ რომ რასაც დღეს თესავ, იმას ხვალ აუცილებლად მოიმკი და რაღაცნაირად ისეა, რომ ჩვენ უნდა ისეთნაირად გავაკეთოთ, რომ დღეს რო თესავთ, ისეთი რამე გავაკეთოთ, რომ ხვალ ცხოვრება გაგვიადვილდეს. ჩვენ თუ არა, ჩვენს მოყვას ბარათაშვილის ლექსში როა ისე ან ჩვენს ახლობლებს, ან ჩვენს ოჯახს ისეთნაირად უნდა იცხოვრო, ისეთი რამე უნდა გააკეთო. მაგრამ ზოგადად ადამიანი, როგორც თქვით, ესე იგი რა მიზანიც აქვს ადამიანს, იმნაირად ცხოვრობს. რაც აქვს მიზანი, იქეთკენ მიდის, იმაზე საუბრობს, ისუნდა და ასე შემდეგ. კრეცაბმელი ზოგან მარცხნიდან მარჯვნივ ხსნის მოძღვარიო და ხან პირიქითო და თუ არის განსხვავება ამაში? ხო, არ ვიცი, ნამდვილად არა. არა, მთავარია რომ იხსნება, იყო შემთხვევები, რომ შუაზე იხსნებოდა და ნუ ასე შემდგომ. მაგრამ ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა. გახსნისას ესე იხსნება, ესე იხსნება და ესე იხურება. ხო, ესე ხსნით, ასე ვხურე. კი. აღსარების გარდა მიღებულია თუ არა მოძღვართან ჩვენს შიშებზე საუბარი, რამდენად შეუძლია მოძღვარს ამაში დახმარებაო? გააჩნია თვითონ მოძღვარს და მის პირად გამოცდილებას. ზოგადად როგორ არის, იცით, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ ადამიანს რა განწყობა აქვს. თვითონ ადამიანი რას ელოდება. თუ თქვათ შენ ნამდვილად ღმერთს ეძებ და თუ შენ ნამდვილად პრობლემების მოშორება გინდა ალალად, რომ თქვათ ესე ქართულად ალალად და არანაირი თქვათ ახლა ზედმეტი საუბრები და ის რო არ გინდა და გამოცდა არ გინდა მოძღვრის რო აბა რა იცის, არ იცის. აი რაღაცნაირად ალალი როდესაც ხარ და შენ ნამდვილ პრობლემას გათავისუფლება გინდა,
შენ როდესაც მიმართავ მოძღვარს, მე პირადად გამომიცდია, აი რაღაცა ნაკადულივით მოდის, მდინარესავით მოდის ეს სასაუბრო და ზოგ შემთხვევაში გადაიკეტება იმდენად, რომ ენა თითქოს გახდება ასტონიანი და ვერ ამოძრავებ და არც გინდა საუბარი. და მე წმინდა მამაში წავიკითხე, რომ ამ დროს თავს არ უნდა დააძალო, იმიტომ რომ ის ვინც ამას გეკითხება, ღმერთი მას არ აძლევს პასუხს, ამიტომ შენ უნდა დადუმდე. მაგრამ თუ მოგეცა სასაუბრო, უნდა ისაუბრო. ამიტომ ვინც ღმერთს ეძებს, ვინც ღმერთისკენ სავალგზეს ეძებს, მას აუცილებლად მიეცემა ეს ცოდნა, ესე იგი, რაღაცა მე მივდივარ და ამ გზაზე ბარიერი მაქვს. თუ მე ღმერთისკენ მინდა სულა, ამ ბარიერის შესახებ მე ყველაფერს შევიტყობ, ან მოძღვრისგან, ან ფსიქოლოგებისგან, ან ეგრევე ტელევიზორს ჩავთავ და რაღაცას მოვისმენ, ან გაზეთს წავიკითხავ და რაღაცას ღმერთი მოგაწვდის ამ ცოდნას. შესაძლებელია მოძღვარმაც მოგაწოდოს. მაგრამ თუ მოძღვარმა ვერ მოგაწოდა, ფსიქოლოგი ახლა ისეთ დონეზეა ასული, ну შეიძლება მოიძიო ეს პასუხი, მაგრამ პირველი პასუხი ჩვენ ღმერთისგან უნდა გქონდეს. მე რაღაცა პრობლემა მაქვს, აი ღმერთო შემეწიე, რომ მე ამ პრობლემას გადავრჩე, რომ მე ამ ბარიერს გავცდე, რომ მე ამ თხრილში არ ჩავარდე და შენამდე მოვიდე. აი ესეთი რამე რო გიქნება, ღმერთი ყოველთვის ხელს გამოგიწვდის და შენც ხელს გაუწვდი მას. აი აღდგომის ხატზე ესეთი საოცარი სცენაა, როდესაც ღმერთს ხელი აქვს გაწვდილი და ადამი ამოყავს ჯოჯოხეთიდან და ადამიანს იმ შემთხვევაში თვითონ აქვს ამოწვდილი ხელი, რომ ღმერთს მოკიდოს. აი რაღაცა ეს ერთობა უნდა შედგეს ჩვენი და ღმერთის და ღმერთი რა თქმა უნდა ამოგვიყვანს. და ღმერთი რა თქმა უნდა გადაგვარჩენს ნებისმიერ პრობლემას. დაგვანახებს ნებისმიერ პრობლემას და შეგვეწევა ნებისმიერ პრობლემაში. კი ბატონო. მიშავწეს თუ შეიძლება რომ აგვიხსნათო სახარებაში მაცხოვარი რომ საუბრობს სულიწმინდის გმობაზე, კონკრეტულად რა იგულისხმება ამაშიო? ო სულიწმინდის ძეხვთისას მგმობელსო მიეტევებაო და სულიწმინდის მგმობელს არ მიეტევებაო. სულიწმინდის გმობა ეს არის უსინდისო ცხოვრება, უსინდისო. აი მაგალითად სოლომონ ბრძენი ამბობს, რომ უკეთურიო თავის სარეცელზეო წოლის საწოლში რო დაწვებაო, ესე იგი ფიქრობსო მეორე დღესო ვის რა ორმო გაუთხაროსო. იცის რომ ეს არ არის სწორი, იცის, მაგრამ მაინც აკეთებს, თავისი სინდისის წინააღმდეგ მიდის. გნებავთ ღმერთის წინააღმდეგ მიდის. სული ჩვენი მასწავლებელი არ არის მოძღვარი, არ არის მასწავლებელი, არ არის იოანე ოქროპირი. იოანე ოქროპირი ესეთ რამეს ამბობს, მე ვერავის ვერ გამსწავლიო თუ ის მანამდეო, ჩემამდეო. სულიწმინდამ არ განსწავლაო. ესე იგი სულიწმინდა არის ჩვენი მასწავლებელი. ის გვასწავლის დღენიად აქ. მონათლული ხარ, მოუნათლავი ხარ, ველური ხარ, მინდვრებში დარბი ხარ, ვინ ხარ, საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა, სულიწმინდა გასწავლის შენთვის გასაგებ ენაზე. მაგრამ აი სწორედ იქ არის, თუ უსინდისობა გადაწყვიტა ადამიანმა, თქვათ, მან იცის, რომ ეს არ უნდა გააკეთოს, მაინც აკეთებს, ხო? აი უსინდისობა, ეს არის სულიწმინდის გმობა, ღალატობს ღმერთს, იცის, რომ ღალატობს ღმერთს და მაინც ღალატობს ღმერთს. და აი ეს არის ის, რომელიც არ მიეტევება მას, შეგნებული ღალატი ღვთისა. იმიტომ რომ თვითონ არ უნდა რომ მიეტევებული იყოს და რა. კი ბატონო. რომელ წიგნს გვირჩევთ დიდი მარხვის პერიოდში სულიერი სარგებლობისთვის? უკ წერს მარიამ. ხო, ეს ძალიან საინტერესოა. პირველ რიგში აუცილებელია ლოცვა. ფსალმუნი არის ეს უპირატესი და უპირველესი. სახარება, სამოციქულო, რაც შეეხება წმინდა მამებს, იქ საჭიროების მიხედვით არის ეს ალბათ მოძღვართან გასაუბრებით უფრო უკეთესია. ზოგ შემთხვევაში მაგალითად სახარების შემდგომ ყველაზე სახმარი წიგნიო ადამიანთათვის და მონაზონთათვისო, ანუ ღვთისმეძიებელ ადამიანთათვისო არისო იოანე კიბის აღმწერელის კიბე,
რომელიც საუბრობს 30 მძიმე დაავადებაზე, სულიერზე, რომელიც ადამიანში ჩნდება, რომელსაც ადამიანი უნდა გადარჩეს. მაგრამ ზოგადად ჯობია რომ წმინდანთა ცხოვრება აიღონ და წმინდანთა ცხოვრება იკითხონ. ბიბლიაში იგავნის სოლომონისა, სიბრძნე სოლომონისა, სიბრძნე ზირაქისა, აი ეს სამი წიგნი რო აიღონ, იქ ძალიან დიდი სიბრძნეა, ძალიან დიდი სიბრძნე. სახარება, საოცარია ღმერთის ქადაგებას ისმენ, თვითონ ღმერთის ქადაგებას. მოციქულთა ქადაგებას ისმენ სამოციქულოებით. ნუ ეს რაღაცა დიდი ბედნიერებაა და ჩემი აზრით მაინც უპირატესი არის სახარება, იმიტომ რომ ქრისტესას ისმენ. და მერე წმინდანთა ცხოვრება, ჩვენი აგიოგრაფია უძლიერესია, არ ვიცი მე-7 საუკუნეში და მე-9 საუკუნეში და მე-10 საუკუნეში რომ ვმეტყველებდით და რომ ცხოვრობდით, დღეს მე მისი აჩრდილიც არ ვარ, მე მაგალითად გიორგი მერჩულე რა ენითაც მეტყველებს, მე ენით რო არ მეტყველებ, მე ამის მცხვენია. იმიტომ რომ სასულიერო პირი ვარ და ისეთი საოცრებაა. ამიტომ ეს დიდი სიმდიდრეა ჩვენთვის, თქვათ, აბოთფილელის ცხოვრება, ან გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება, ან გნებავთ წმინდანთა ცხოვრება. ეს დიდი სიმდიდრეა, რომელსაც უნდა ეზიარო და გქონდეს დღეში 15-20 წუთი მაინც ისეთი, რომ შენ ამას ეზიარები, რაღაცა ამოისუნთქავ, ჩაისუნთქავ სუფთა ჰაერს და რაღაცა დიდ ბედნიერებას ეწევი. ბატონო, რას ნიშნავს ღმერთის გარეშეო? ეს აი უძღებიშვილმა რაც გააკეთა ის არის. ადამიანი რო გადაწყვეტავს ღმერთის გარეშე ცხოვრებას, მოდი რა, შენთვის, მე ჩემთვის მივდივარ უცხო მხარეში. უცხო მხარე სახარებისეული ტექსტით ეს არის დემონთა სამყარო. და აი ამ დემონთა სამყაროს წევრი ხდება ადამიანი. და მერე მიდის ცოდვებში, ასე ვთქვათ, ბანაობა და რაღაცა პერიოდში მოზდის მას ადამიანი უღმერთოთ ვინც არის. ადამიანს რაღაცა დროს, აი რაც არ უნდა ცოდვით ნუგეშობდეს, ხარობდეს პირველ სტადიაზე, მერე მოზდის დრო, როდესაც ჩამოწვება, როგორც სახარებაშია, შიმშილი. ანუ როდესაც გამოიფიტება ადამიანი, ეს ცოდვა აღარ ეხალისება, მაგრამ უკვე მიჩვეულია და ძალით ჩადის, მაგრამ აქვს შინაგანი საოცარი დეპრესია, აღარ აქვს სიხარული და შინაგანად არის გამოფიტული. აი ეს არის უღმერთობის საბოლოო შედეგი. და საბოლოოდ ყველაფერი დემონურ ძალებს მიყავთ სასოწარკვეთისკენ, რომ ადამიანმა საერთოდ თავის თავში და თავის ირგვლივ უკვე მარტო შავი ფერები რო დაინახოს და არაფერი კარგი. ამიტომ უღმერთო ცხოვრება ეს არის უბრალოდ ტრაგედია პირადი, თორე თუ ადამიანს რაღაცა ცოდვა უყვარს, სხვა ადამიანი მისგან თავს დაიცავს, მაგრამ თვითონ ადამიანი ხდება განწირული. უღმერთო მხარე სახარებისეულად ეს არის დემონთა სამყარო. დემონებს სწამთ ღმერთი, მაგრამ იაკობ მოციქული ამბობს სამოციქულოში, მაგრამ ძრწიან მისგან. ადამიანსაც შეიძლება სწამდეს ღმერთი, მაგრამ ცხოვრობდეს თავისი ცხოვრებით. ეს დემონური ცხოვრებაა იგივე. და საბოლოო ჯამში აი ჩვენ მოძღვრები ვეხებით ხოლმე ადამიანთა ცხოვრებას უკვე მათ გარდაცვალების წინ გამომშრალი ადამიანები, რომლებმაც ცხოვრება რისთვის გალიეს არ იციან, რა ნახეს ამ ქვეყანაზე ისეთი თითქოს კარგი ჭამეს, კარგი სვეს, მაგრამ სიცარიელის განწყობა აქვთ, სიხარული არ აქვთ. აქვთ დეპრესია, აქვთ შფოთი, ეშინიათ ამ ქვეყნის დასრულების, ამ ქვეყანაზეც არ არიან, იმ ქვეყანაზეც სადმიდიან ვერ გებულობენ. ამიტომ არ უნდა შევცდეთ და ცოდნას, რასაც ღმერთი გვაძლევს, უნდა მივიღოთ. ეს ცოდნა ზეგარდამო, ეს კიდე საოცარი ის არის ღვთისმეტყველებაში და ღვთისგან მოწვდილი, რომ ჩვენ ზეგარდამო ცოდნას უნდა ვატარებდეთ, ანუ ღმერთისაგან გადმოსულ ცოდნას უნდა ვატარებდეთ, რომელიც პირველ რიგში არის სიწმინდე, მერე სიხარული, მერე სიკეთე, მერე აღფრთოვანებულობა, მერე მხნეობა, მერე სახიერება და ბედნიერება. მაყურებელია, მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ ეთერში ხართ ისაუბრეთ. ალო.
დიახ, გისმენთ. მამალუკასთან მაქვს ერთი შეკითხვა საღამო მშვიდობის მივესალმები. გაიხარეთ. აბა გისმენთ. შეგიძლიათ დასვათ კითხვა გისმენთ მამალუკა. მამალუკასთან ასეთი შეკითხვა, ანუ ყოველთვის ტაძარში შესვლის დროს ხატთან მიახლოების დროს, ლოცვის დროს ისაუბრეთ. ყოველთვის მეტირება და ცრემლები მომდის და თხოვ მამალუკას განიმარტოს რას ნიშნავს ეს? კეთილი, დიდი მადლობა ზარისთვის. არა, სიწმინდეს რო ეხები, აუცილებლად თუ სიწმინდეს გრძნობ, აუცილებლად ემოცია გექნება აუცილებლად. და ამ შემთხვევაში შეუძლებელია, ხანდახან ლოცვის დროს, ხანდახან მაგალითად მე მოუნათლავი რო ვიყავი, ძალიან მიყვარდა ტაძრებში შესვლა. და რო შევიდოდი, იქ არ გამოვდიოდი 2 საათი, 3 საათი ვიჯექი და მშვიდდებოდი. წარმოიდგინეთ, ცრემლებიც მომსვლია ხოლმე, მომდიოდა ხოლმე. რატომღაც 9 სანთელს ვანთებდი ხოლმე სულ ყოველთვის, არც მეტი, არც ნაკლები. შემიწესები იყო. და ვიჯექი ხოლმე იქ და ხან ცრემლი, ხან ემოცია იყო და ეს ბედნიერებაა, როცა ემოცია გაქვს. ამიტომ როგორ არის იცით, იაკობ მოციქული ესეთ რამეს ამბობს, რომ არსებობს ცოცხალი რწმენა და არსებობს მკვდარი რწმენა. მკვდარი რწმენა აქვს დემონებს. სწამთ ღმერთი, მაგრამ არ უყვართ. ცოცხალი რწმენა ეს არის, რომ ღმერთი გწამს და თან გიყვარს და თან ესე იგი ცდილობ მასთან მიახლებას. ამიტომ მე ურჩევ, რომ ილოცოს, მე ურჩევ, რომ სწრაფად არ გამოვიდეს ეკლესიიდან. ასეთი ემოცია გეუფლება, იქვე ჩამოჯექი, რომელი ხატის წინაშეც გეუფლება, დაიმახსოვრე ის ხატი, იმ ხატთან ხშირად მიდი, იმიტომ რომ საღვთო მადლი გადმოდის შენზე იქედან და იქვე სადმე სკამი ნახე, ჩამოჯექი, არაფერს არ გთხოვს ღმერთი. ერთი თხრობა რო არის ესეთი, რომ სოფლის ეკლესიაა და ერთი გლეხი მოდიოდა და დაჯდებოდა ყოველთვის ტაძარში და უყურებდა ერთ ხატს და ეხლა მოძღვარი უყურებს, რომ ეხლა მოდის ეს ადამიანი ჯდება, არაფერს არ კითხულობს, არაფერი არ უნდა, რა უნდა საერთოდ ვერ გებულოს და ერთხელ მივიდა და ეკითხება, რომ რამე საჭიროება ხო არ გაქვთო, შეიძლება ერიდება თქმა რაღაცა. არო, არაფერიო. რამე ხომ არ გინდათო? არო, არაფერიო. აბა რა, მე რამდენიმე დღეა ვხედავთო, რომ თქვენ ესე მოდიხარ, ჯდებით და მიდიხართ. არო, მე აქ ვჯდებიო და მაცხოვრის ხატს უყურებო და ჩვენო გვიხარიაო ერთმანეთის ყურებაო და მეტი არაფერი არ მჭირდებაო. და წარმოიდგინეთ, აი ეს თუ შენ ღმერთის მადლი გავსებს, ამ მდგომარეობას არ გაექცე, აივსე შენი თავი. მოიცალე იმისათვის. მე ერთხელ მაგალითად გპ სტუდენტი ვიყავი მაშინ. ლექტორს ვთხოვე ლექციიდან გათავისუფლება, სასწრაფოდ ტაქსში ჩავჯექი და სასწრაფოდ სიონში მივედი და მე იქიდან 3 საათი არ გამოვსულა. იმდენად მინდოდა იქ რატომღაც ისე მომწყურდა იქ ყოფნა. ესე იგი, თუ ასეთ ემოციაში ხარ, მიდი და გაიცოცხლე შენი გული. ადამიანს დღეს გონია რომ მარტო ტვინი ვართ, ტვინი არა ვართ, ჩვენ პირველში გული ვართ და ჩვენს გულში უნდა იყოს დღესასწაული. და ეს დღესასწაული მოიწყო ღმერთთან ერთ-ერთზე ურთიერთობით. გაიხარე და რო გაიხარებ, მე შენ ისეთი ენერგია გექნება, სხვასაც ბევრს გაახარებ და შენს მოვალეობებს ადვილად შეასრულო. ლიზა გვწერს, ესე იგი, როცა ვლოცულობო საკუთარ თავში, ხმამაღალი ეგო მერთვებაო საწინააღმდეგო ფიქრებით და მიჭირს ბრძოლა ეს ამ ეგოს ჩახშობისაო და რას მირჩევთ, როგორ ჩავახშო? ეს ეგო ჩემშიო. ხო, ეს არის აი ცოტათი შევეხეთ იმ დანაწევრებულობას, რაც ადამიანს აქვს ზოგადად. ესე იგი, გონებაში ერთი აზრი შეიძლება უტრიალებდეს, გულში შეიძლება სხვა რამე მინდოდეს, ნებისყოფას კიდე სხვა რამეს ცდილობდეს და სხვა რაღაცა გამოდიოდეს და საერთოდ რა გამოვა ასეთ შემთხვევაში, რომ გონებას, გულს და ნებას სხვადასხვა რაღაცა უნდა. ამ შემთხვევაში სწორედ ეს არის. ყველაზე დიდი საქმე, აი შენ თუ გინდა შენი თავი გააერთიანო, ისწავლე ლოცვა.
ლოცვა ესე იგი თავიდან რომ დაიწყებ შენ შეიძლება ის არ გამოგივიდეს და იგრძნოს სწორედ ეს დანაწევრებულობა მაგრამ საბოლოო ჯამში არ მოეშვა ყოველდღიურად 15 წუთი 20 წუთი ნახევარსაათი ხანდახან მეტი ილოცე და მე შენ ეს გაგაერთიანებს ლოცვა არის ისეთი რამ სადაც გონებაც გულიც ნებისყოფაც ფიზიკური სხეულიც ემოციებიც ფსიქოლოგია ყველაფერი უნდა გაერთიანდეს ყველაფერი რო გაერთიანდება მერე ის ერთიანდება ღმერთთან. ამაზე უფრო დიდი ბედნიერება უბრალოდ არ არსებობს და ამას ქვია ნეტარება. და აი ეს ნეტარება უნდა შეძლოს ადამიანმა და თვითონ მოიპოვოს. ოღონდ აი ამის არ შეეშინდეს. ეს რომ ილოცა და რაღაცა შინაგანი დაპირისპირებულობა იგრძნო და დანაწევრებულობა არაუშავს. ეს არის ობიექტური მდგომარეობა. ვიღვაწოთ და ჩვენ ლოცვა ისეთი მადლია, საღვთო დიდი ძალაა, რომელიც მერე შენ გკურნავს ამისგან და გაერთიანებს, ერთ მთელად გაქცევს. ანუ შენ იქცევი ძველ ქართულად რო ვთქვათ პიროვნებად. პიროვნება სწორედ ამას ქვია, ღმერთთან ურთიერთობის მქონე ადამიანს, რომელიც არის ერთი მთლიანი. და ეს უბრალოდ აუცილებელია ეს. თორე ახლა წარმოიდგინეთ ასე დანაწევრებული როდესაც არის ადამიანი დღეს შეიძლება ერთი გინდოდეს ხვალ მეორეზე მესამე დღეს ასე ფიქრობდე ხო არის კარგ ხასიათზე ესე ფიქრობდე ცუდ ამინდში ესე ფიქრობდე კარგ ამინდში ესე და ახალ მთვარეზე ესე ფიქრობდე და ძველ მთვარეზე ისე და მე შეიძლება ეშმაკს აბრალებდე შეიძლება მეზობელს აბრალებდე შეიძლება არავითარ შემთხვევაში გაერთიანდით ღმერთი გაგაძლიერებთ ღმერთი შეგაკავშირებთ თქვენს თავში და ღმერთს ექნება თქვენთან ურთიერთობა და აი ლოცვა სწორედ ეს არის დღესასწაული ახალ ადამიანთან და შენგან აუცილებლად ახალი ადამიანი უნდა ჩამოყალიბდეს. ლოცვის მადლით. თამარი გვწერს, ესე იგი, როგორ წავიკითხო ფსალმუნები, ანუ კანონი როგორ შევასრულო, მხოლოდ მიცვალებულთათვისო? თუ ერთი კანონი ერთ დღესთან მხოლოდ მიცვალებულთა მოხსენიება, თუ სხვანაირად არის, ანუ ცოცხლებით შემიძლია თუ მხოლოდ მიცვალებული. ფსალმუნი და იკითხო შენთვის, შენი სულისთვის. შენი სულისთვის. შენ თუ დგეხარ ფეხზე, შენ შეგიძლია სხვა რომელიც ფეხზე ვერ დგას წამოაყენო ის. ამას შევადარებდი და შენ თვითონ როდესაც შენი თავისთვის ილოცებ, თქვა დღეს წაიკითხე ერთი კანონი ფსალმუნი ლოცვის შემდგომ მოიხსენიე ვინც გინდა შენი ახლობლები ცოცხლები გარდაცვლილები ყველანი მოიხსენიე ვინც გინდა ოღონდ შენ ილოცე შენი სულისთვის ხშირ შემთხვევაში ადამიანი თქვა გარდაეცვლება ახლობელი და ლოცულობენ მისთვის 40 დღის მანძილზე 40 დღე გავა მერე წყვეტენ ლოცვას მე ვთხარი შენთვის ილოცე 365 დღე წელიწადში ან 366 და მოიხსენიე ეს შენი მიცვალებულები ძალიან დიდი ძალა ექნება შენს ლოცვას ძალიან დიდი ძალა იმიტომ რომ ღმერთი თავისი ერთგულის ლოცვას ისმენს იმიტომ რომ ღმერთი თავის ერთგულ პატიოსან ადამიანს თავის მეგობრად აღიქვამს და მეგობრის თხოვნა ისეთია შეიძლება მე ჩემ თავს არ შეუსრულო ის სურვილი რაც შეიძლება მეგობარს შეუსრულო აი რაღაცა თხოვნა ჩემთვის შეიძლება შემეზაროს და მისთვის არ შემეზარება. იმიტომ რომ აქ კიდე სიყვარულის კანონი მოქმედებს. და წარმოიდგინეთ, ესე იგი, ჩვენ ლოცვით ზოგადად ღმერთთან ურთიერთობას ვსწავლობთ, ურთიერთობას ამ ყველაზე ჩვენთვის ახლობელ შემოქმედთან, ახლობელთან, რომელიც ყველგან არის და ყოველივეს აღავსებს. და გავექცევით უღმერთობას, გავექცევით პრობლემას და ხვდებით მომენტალურად რაღაცნაირად აი ერთიანი, უპრობლემო, უშფოთველი და ძლიერი პიროვნება. კეთილი ქალბატონი ქეთი გვწერს, ჩემი მეუღლე არის მწეველიო და აპირებს მარხვასო. თუ შეიძლებაო. ხო, სიგარეტი ვნებს ჯანმრთელობას. მაგრამ მცენარეულია ხო. ხო. სხვა შორის თამბაქოს აქვს ძალიან დიდი ანტისეპტიკური თვისებები, აი თქვათ ჭრილობაზე და ასე შემდგომ. მაგრამ მოწევის მხრივ რა გითხრათ, ეს ძალიან დიდი ვნებაა. მე ასე ურჩევ ყველას, რომ
შეამციროს თუ უარს ვერ ამბობს. შეამციროს, აი თქვათ დღიური ულუფა რაც აქვს, გაანახევროს და იმაზე მეტი არ იმას ეკნას. მერე მოძღვარს გაესაუბროს, რაღაცა ებრძოლოს, იბრძოლოს, რომ ცუდ თვისებებს თავი დააღწიოს ადამიანმა. იმიტომ რომ აი სიგარეტი არაფერი საჭირო არ არის ორგანიზმისთვის. მე პირადად ნათლობამდე ვეწეოდი და ზუსტად ვიცი რომ არაფერი საჭირო არ არის. აი ახლა მაგალითად რომ მეცემა სუნი, აი თქვა სადმე გავიარი უკაცრავად გულის რევას იწვევს. აი რაღაცა შხამია, აშკარად შხამია, მე ვგრძნობ ამას ეხლა. მაშინაც ვგრძნობდი, მაგრამ ნუ აი ეს იყო მახრჩობელა გველივით, რომელიც არაფრით არ გშორდება, თუ ვიღაცამ არ მოგაშორდა აი ეს ვიღაცა, ჩემთვის ღმერთი იყო, რომელმაც ის მომაშორა. და აი წარმოიდგინეთ, ეს საშინელება უნდა მოვიშოროთ. ყველანაირი დამოკიდებულება უნდა მოვიშოროთ. სიგარეტი არის ნარკოტიკი. სიგარეტი ნარკოტიკი, უბრალოდ ახლა ბიზნესი ძალიან ძლიერი ბიზნესია თავის დროზე. დიდი წინააღმდეგობა ქონდა მას, მაგრამ მე მაინც დამკვიდრდა, თუმცა ეს არის ძალიან მავნებელი ადამიანისათვის. ამიტომ ადამიანმა უნდა ეცადოს რომ მოიძულოს, ჯერ თუ არ შეიძულე, ესე იგი ცუდი თვისება თუ არ შეიძულე, მას არ მოიშორებ. ამიტომ შენ ჯერ დაარქვი რომ ეს არის ბოროტება, ეს არის საძულველი და მე მოგძულდება და მე შეიძულებ. ამიტომ ნელ-ნელა შეავიწროვე, აი ძველად ესე იგი გალავნიანი ქალაქებს როგორ იპყრობდნენ, ალყას დაარტყამდნენ მას და ესე იგი ნელ-ნელა ძალა ელეოდათ შიგნით ყოფებს და მე ეცემოდა. აი დაახლოებით ესე უნდა მოვერიოთ ჩვენს ცუდ თვისებებს, გასაქანი არ უნდა მივცეთ მას. და ამ ადამიანს ესე იგი ხორცის არჭამაზე მეტად სჭირდება რომ აი ამ ცუდ თვისებას ებრძოლოს, სიგარეტის წევას. ეცადოს და გაიმარჯვოს. კი ბატონო. აი აინტერესებს მანანას ერთ-ერთ ქალბატონს, რომ ხშირად ფეხსაცმელების ძირზე არისო ჯვრის მსგავსი გამოსახულებებიო და შეიძლება თუ არა ამ ფეხსაცმლის ტარებაო. არა, ჯვრის გამოსახულება შეიძლება ვთქვათ ფარდებიც ისეთი ნაკსოვია, რომ რაღაცა მელნით რო დაასველო, ჯვრები გამოისახება, მასე ფოთლებზეც და ხის ტოტებზეც ბევრი ჯვრებია. ნუ ჩვენ ჯვარს თაყვანს ვცემთ, როგორც ჯვარი ზოგადად ბუნებაში არსებობს, მაგრამ ჩვენ უბრალოდ მას თაყვანს ვცემთ, როგორც ესე იგი გამოხსნის იარაღს, რომელიც ქრისტემ აირჩია და რომლის სასოებაც გვაქვს. ამიტომ ჩვენ ყურადღებას ვამახვილებთ სწორედ ქრისტეზე, სწორედ იმ ჯვარზე, რომელსაც ვატარებთ და იმ ჯვარზე, რომელსაც თაყვანს ვცემთ. და ამ შემთხვევაში ქსოვილზე იქნება, თუ ფეხსაცმელზე იქნება, ეს ჩემი აზრით ალბათ უბრალოდ მე მინახი ასეთი ფეხსაცმელები და ალბათ მოცურების საწინააღმდეგო სიტუაცია თუ რა არის, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს ჯვრის შეურაცხყოფა არ არის. მაყურებელი გვყავს ეთერში, მოვისმინოთ კითხვა, გისმენთ ეთერში ხართ ისაუბრეთ. საღამომშვიდობისა. გამლოცეთ მამებო. გაგახაროთ ღმერთი. ერთმა დაგლოცოს. ისაუბრეთ, გაიხარეთ. დიახ, მე მაქვს ორი შეკითხვა. პირველ შეკითხვაზე ალბათ მამა გურამი მიპასუხებს. კი ბატონო. ასეთი თქვენი ტელევიზიით ადრე ჯერ გადმოიცემოდა დილის ლოცვები და მერე იკითხებოდა სახარება. ეხლა პირიქით ხდება და მაინტერესებს ამას მნიშვნელობა აქვს, სახით ასე ხო არ უნდა გავაკეთო. ეს ერთი და მეორე შეკითხვა ასეთი მაქვს. ტელევიზიით მოვისმინე ამას წინათ, რომ მამა გაბრიელ ჩიკოძეს ეპისკოპოსი იმერეთის ქონდა ძალიან ბევრი განსაცდელი, ეს ვიცი მე გამიგონია, ავაზაკებიც დაესხნენ, მაგრამ თურმე ისეთი ძლიერი განსაცდელების ქონია, რომ განმარტოვებულა და არავის არ ელაპარაკებოდაო. მე მხედველობის პრობლემის გამო წიგნებზე არ მიმიწვდება ხელი და თუ შეიძლება მამა ლუკა რო გვესაუბროს მოკლედ რა ხდებოდა ამ ადამიანის ცხოვრებაში. დიდი მადლობა. გაიხარეთ,
დილის ლოცვებს და სახარებას რაც შეეხება, საეთერო ბადე არის, ანუ ეხლა ესე არის, რომ ჯერ სახარება გადის ეთერში, შემდგომ დილის ლოცვები და თქვენ შეგიძლიათ ჯერ დილის ლოცვები წაიკითხოთ და მერე სახარება. მამა გაბრიელი განსაკუთრებული პიროვნებაა ჩვენს ისტორიაში და ძალიან ხო იმერეთის ეპისკოპოსი მე-19 საუკუნე ეს არის ძალიან რთული პერიოდი საქართველოსთვის. საქართველოს მანამდე მე-15 საუკუნის მერე მე-19 საუკუნემდე 8 ნაწილად იყო დაშლილი საქართველოს. საქართველოს ერთიანობაზე არც არის საუბარი, სოფხედველობა ჩვენი დანგრეულია და ასე შემდეგ. ასეთ დროს, ასეთ ეპოქაში მოგვევლინა ილია ჭავჭავაძე და მოგვევლინა მამა გაბრიელი ეპისკოპოსი, რომლის ქადაგებითაც ერთ დღეს 3000 ადამიანი მოინათლა აფხაზეთში. და ესეთი რამეა, რომ ყველაზე დიდი განსაცდელი, აი რაც ძალიან გულზე მხვდება და ძალიან განვიცდი, ეს არის რომ მას, როდესაც ის პედაგოგი იყო სასულიერო სემინარიაში, 2 წლის მანძილზე გარდაეცვალა მეუღლე და 5 შვილი. მეუღლე და 5 შვილი და ესე იგი ახლა წარმოიდგინე პატარა ბიჭი, რომელიც ბოლოს გარდაეცვალა. გარდაეცვალა დედა, გარდაეცვალა უფროსი და-ძმები. თვითონ დარჩა ერთი და მამა დარჩა ერთი და თორმე მიდიოდა მამასთან სამსახურში, ანუ სასწავლებელში და ისეთ ადგილას ჯდებოდა, რომ მამა ლექციაზე რო იყო, ჩანდა მამა მისი და ეს ნუგეშობდა ეს პატარა ბიჭი. და წარმოიდგინეთ, ეს პატარა ბიჭიც გარდაეცვალა. მე არ ვიცი, ეს რამხელა ესე იგი დიდი ტვირთი ატარა ამ ადამიანმა თავის გულით. და ამ ადამიანის სურათს რომ შეხედავ, მიხვდები, რომ ეს არ არის ამ ქვეყნიური ადამიანი, ეს რაღაცა აი როგორც ქერუბიმი, როგორც სერაბიმი, რაღაცა დიდი ადამიანი, რომელსაც უკვე ეს ქვეყანა როგორ ყავს იცი დისტანციაზე ყავს გაწეული და ემსახურება მხოლოდ ღმერთს. კიდე ერთი ესეთი ისტორია, რომ როდესაც გელათიდან მოდიოდა ქუთაისში, თავისი ეტლით ყაჩაღი დახვდა გზაზე. დასაყაჩაღებლა. და მან ესე იგი რომ მიხვდა რომ ყაჩაღი იყო, მოდიო კაცო დაჯექიო, მე ვამბობ ეს. და დაისვა და ჩაიყვანა ქუთაისში და ეს ადამიანი მერე ბერი გახდა. მიატოვა ეს ყველანაირი ყაჩაღობა და ესე იგი იმდენად დიდი იყო მისი ძალა. ეხლა წარმოიდგინეთ, ერის კაცობაში გაუძლო აი ამ დიდ საშინელებას, გარდაეცვალა მეუღლე და 5 შვილი. გარდაეცვალა და ამას რო გაუძლებს კაცი, მერე ბერი რო გახდება, მერე სასულიერო პირი, მერე ბოლოს მღვდელმთავარი, როგორი იქნებოდა ის საერთოდ. და მისი შემხედვარე ის ავაზაკი, ის ყაჩაღი მე წარმომიდგენია, რომ ის შეხედავდა ღმერთს და არა ადამიანს. და მართლაც რომ აი ეს დიდი ადამიანი იყო ჩვენს ისტორიაში. მისი ქადაგებები, აი არ ვიცი, მე რომ მოვინათლე, წამალი იყო სულის და რაღაცა აღმოჩნდა რაღაცა სადღაც აღმოჩნდა ბიბლიოთეკაში თუ სადღაც დაბეჭდილი მე-20 საუკუნის დასაწყისში მისი ტომეულები. და მე რო ახალი მონათლული ვიყავი, აი ამ დროს იყიდებოდა და მეც დიდი ბედნიერებით შევიძინე ეს ტომეულები და ისეთი ქადაგებები აქვს, ძალიან მარტივი, ყველასთვის გასაგები, აი სულის წამალი პირდაპირ და ეს არის ადამიანი, რომელსაც ღმერთი უყვარდა თავის თავზე მეტად, ღმერთი უყვარდა თავის სიცოცხლეზე მეტად, სამშობლო უყვარდა თავის თავზე მეტად. იმპერატორი არ შეუშვა ტაძარში. იმპერატორი ისეთია, როდესაც მოდის, მას აღსავლის კარები უნდა გაუღო და მას შეუძლია, რომ აღსავლის კარებში შესულიყო და ესე და ის გადაუდგა და საერთოდ არ შეუშვა ტაძარში. ჩემი ერის შემავიწროვებ და სომეო ტაძარში არ შეუშვებო. ეს ისეთი ადამიანი იყო, კაცმა გაუძლო მეუღლის და 5 შვილის გარდაცვალებას და იმას ვისი და რისი შიში ექნებოდა. ის იყო ღმერთის მსახური ამ სიტყვის საუკეთესო და უმაღლესი გაგებით და მადლობა ღმერთსო, ჩვენ რო გვაქვს ძლიერი ისტორია და ჩვენ ვამაყობთ ამ ძლიერი ისტორიით. ამ ისტორიას რა თქმა უნდა ადამიანები ქმნიდნენ. და აი ერთ-ერთი არის იმერეთის ეპისკოპოსი გაბრიელი, წარმოშობით გურული ქიქოძე. კი ბატონო.
მაცხოვარი ბრძანებს არ განიკითხო და არ განიკითხებიეს, როგორ აიხსნება ადამიანი, რომელიც არავის არ განიკითხავს, ცხონდებაო? ესე იგი ღმერთი ასეთ პირობას იძლევა. თუ არ განიკითხავ, მე მაგალითად ამას რომ მოვისმენ, სულ მახსენდება ბიძა ჩემი. დიახ. მამა ჩემის ძმა. უპატიოსნესი ადამიანი. რომელიც არც ერთხელ არ არის ნაზიარები. რომელიც არც ეკლესიაში არც ლოცვას არ ამბობდა. მაგრამ მისი თანდასწრებით ვერავიზე ცუც ვერ იტყოდა. აი მაგალითად ხო შეიძლება მეუღლესთან შემოვიდო და მეზობლები, მეგობრები დაიწყებდნენ ჩემი თანდასწრებით ბავშვი ვიყავი და მოხდა ესეთი ფაქტი, რომ ქალებმა დაიწყეს ვიღაცაზე, ნუ როგორც არის ხოლმე რაღაცა საუბრებით და გამოვარდა მეორე ოთახიდან, გაწითლებული, გაბრაზებული და შეაწყვეტინა ამათებს. საქმე არა გაქვთო, თქვენ საქმეს მიხედეთო. თქვენი თავი განიკითხედო და თქვენი თავი გამოასწორებდო. ეს არის ძალიან ზუსტად იმის ქადაგება, რასაც ქრისტე ქადაგებს, ოღონდ უხეში ფორმით ბიძაჩემისგან შესრულებული და არასდროს არავინ არ განუკითხია. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანი აი ამის გამო ცხონდებოდა, იმიტომ რომ ქრისტემ ეს აღთქმა, ეს მოგცა, ეს ცხონების ერთ-ერთი გზა გვასწავლა. რომ განკითხვა, ზოგადად განკითხვის უნარი, გონება מחვილობა და განკითხვის უნარი ადამიანში ჩადებულია ღვთისგან, როგორც ჩემი მხედველობა ან სმენა. და აი ეს განკითხვის უნარი უნდა გამოვიყენო იმისათვის, რომ ვიპოვო ჩემ თავში ეშმაკის ეშმაკობები და შევაჩერო ის. მაგრამ ხშირად ხდება, რომ მე შეიძლება ჩემს პრობლემებზე არ ვიფიქრო, მაგრამ ვიფიქრო აი სხვის პრობლემებზე და ვიხარო სხვისი პრობლემებით. და ეს რა თქმა უნდა დაღუპვისკენ მიმავალი გზაა, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც განიკითხავს სხვას, ის იგულისხმება რომ თავის თავს აღარ განიკითხავს, აღარ ცალია თავისი თავისთვის. კი ბატონო. შორენავწეს ესე იგი რატომ ამბობენო ძველი თაობის ხალხი რომ მაისში ქორწილს არ იხდიანო? მაინტერესებს ჯვრისწერა თუ შეიძლება მაისშიო. რა თქმა უნდა, მე მაგალითად ჩემი ოჯახი შეიქმნა 12 მაისს. ბედნიერები ვართ, 7 შვილი გვყავს. ძალიან ძლიერი მეუღლე მყავს, ძალიან ბედნი და ვთვლი, რომ ღმერთმა მომმადლა ძლიერი ოჯახი. და ეს არის 12 მაისი. მაშინ არ იყო, ესე იგი 1996 წელს მოხდა ჩვენი ჯვრისწერა. ამ დროს პატრიარქს არ ქონდა აღდგენილი ანდრია პირველწოდებულის საქართველოს შემოსვლის დღესასწაულის ხსენება. და მით უმეტეს რომ არ იყო საქართველოს ღვთისმშობლისადმი წილხვდომილობის დღესასწაული. და თურმე ეს დიდი დღე ყოფილა ჩვენი ესე იგი ოჯახის შექმნის დღე. და ამას ერიდებიან მე ვიცი და მეც მითხრეს რომ მოვრიდებოდი, მაგრამ მე ვთხარი მე ღმერთის იმედი მაქვს და არც მაისის ამას ვერ ვგებულობდი, ახლა მაისის თვე რა შუაში ან ივნისის თვე, როდესაც მე ღმერთზე ვამყარებ იმედებს. მაგრამ მე ეს რაც გამოვიკვლიე ესია, რომ რუსეთიდან მოდის, რომ ესე იგი რუსებს აქვს ესეთი სიტყვა, ესე იგი ვინცო მაისში დაქორწინდებაო, тот будет маяться всю жизнь, маяться, ну, ესე იგი მთელი ცხოვრება პრობლემები ექნებაო. და აი ეს რუსული, ასე თქვა, წარმართული რაღაცა ცოდნა არის გადმოქართულებული და გაუცნობიერებლად ატარებენ ამას. მაისი, ну, მაისია, მაგრამ ქართულად ეს არის ვარდობის თვე, ამაზე ლამაზი თვე, მე მგონი წლის მანძილზე არ არის, როდესაც აი ამ ზამთრიდან დაღლილი, ამ მარტის ქარებიდან დაღლილი და საბოლოოდ რომ აფეთქდება ქვეყანა, რომელი თვეა მაისზე უფრო ისეთი, როდესაც შენ სულს უხარია. ამიტომ დაგეგმეთ თქვენი ცხოვრება, დაგეგმეთ ბედნიერება არა რაღაცაზე დაყრდნობით, არამედ ღმერთზე მინდობით, დიდი სიფრთხილით, ღმერთზე მინდობით და რა თქმა უნდა ყოველი დღე ღვთისადიდებელია ამ ქვეყანას. გაიხარეთ მამაო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს ვერფას მაყურებლებს კი შევახსენებ, რომ დღევანდელი გადაცემის პასუხობს მოძღვრის სტუმარი გახლდათ დიდიღომში მდებარე წმინდა 100.000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკას უპატაშვილი. გადაცემას უძღვებოდა
ლურჯი მონასტრის წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის მღვდელმსახური მღვდელი გურამ გალობლიშვილი. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს საღამოს 8:30-ზე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში. ხოლო დღევანდელი გადაცემის გამეორებით ნახვა შეგიძლიათ პარასკევს 13 საათსა და 30 წუთზე და სამშაბათს 10 საათსა და 30 წუთზე. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ.